საღამოშვიდობის ეს არის გადაცემა თავისუფალი ხედვა, მე კი მისი წამყვანი გიორგი გუმრაძე გახლავარ. დღეს ამ გადაცემას ჩემთან ერთად გაუძღვებიან ბაქარ ბერეკაშვილი და მათე კაბიციაშვილი. დღეს ჩვენს გადაცემაში ნახავთ, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ მთელი გადაცემის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ზე თქვენი კითხვები, თქვენი რეაქციები, ჩვენ მათ გამოვეხმაურებით აუცილებლად. მანამდე ჩვენი ანონსი. რას გულისხმობს განათლების რეფორმა ამჯერად? რა იცვლება სკოლებში გამოსაშვები გამოცდების გაუქმების შემდეგ? რა იგეგმება პროფესიულ და უმაღლეს განათლებაში და რამდენად გრძელვადიანი იქნება განათლების მინისტრის ხედვა? მიხეილ ბატიაშვილი უკვე ცნობილი და ჯერ არ დაანონსებული სიახლეების შესახებ. ლიეში გამართული შეხვედრის მთავარი გმირები და თემები. ნაციონალური მოძრაობის პარტიული შეკრება თუ დაანონსებული შეხვედრა ემიგრანტებთან. როგორ აღმოჩნდა შეხვედრაზე პირი, რომელსაც სასამართლომ ქვეყნის დატოვება აუკრძალა და რატომ ემუქრება ის ჟურნალისტებს. ნოდარ ჩაჩუაკვირის ერთ-ერთი ყველაზე განხილვადი თემის დეტალებით. რატომ ტოვებენ სამსახურს სოციალური მუშაკები? რა გამოწვევები აქვს სისტემას და როგორ უნდა მოხდეს მოსახლეობის ყველაზე დაუცველი ჯგუფის დაცვა? სოფო ზედელაშვილი ამ სფეროში არსებული პრობლემების და მათი გადაჭრის გზების შესახებ. როგორც უკვე ჩვენი ანონსიდან შეიტყვეთ, ჩვენ ვისაუბრებთ განათლების საკითხებზე, განათლების რეფორმაზე და ჩვენი სტუმარი იქნება მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი. მანამდე კი შევეხებით სხვა საკითხებს. პირველი 10 თებერვალს ბელგიის ქალაქ ლიეში გაიმართა შეხვედრა ყოფილი პრეზიდენტისა მიხეილ სააკაშვილისა საკუთარ მომხრეებთან, საკუთარი პარტიის აქტივისტებთან, ასე ვთქვათ, რომელთა უმრავლესობა იყო საქართველოდან ემიგრირებული ადამიანები. ცხადი ამან გამოიწვია გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა თუ რა რაოდენობის ადამიანი ესწრებოდა ვთქვათ ამ შეხვედრას, რა მნიშვნელობის იყო ეს შეხვედრა, რას განიხილავდნენ იქ და იყო კამათი, იყო მათ შორის კრიტიკა ოპოზიციის ერთი ნაწილისგან, ისეთი ოპოზიციის ნაწილისგან, რომელიც არის დაკავშირებული თუნდაც რაღაც ყოველ შემთხვევაში საარჩევნო პერიოდში იყო დაკავშირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, ისინი ერთიანად იყვნენ წარმოდგენილები, თუმცა ამ შემთხვევაში იყო მათ შორის ასეთი ტიპის კრიტიკა, რომ ქართულმა ოცნებამ გადააჭარბა შეფასებაში ამ მოვლენის, რომელიც ხდებოდა ლიეში ამ დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით კვირას, რომ შემდეგ ამას ჰქონდა გარკვეული განვითარება და ამავდროულად იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ლიეშს უკავშირდება და აი ამ შეხვედრას უკავშირდება, ეს იყო გარკვეული ასე ვთქვათ ალტერნატიული მთავრობის შემოთავაზება ნაციონალური მოძრაობის ლიდერისგან და ეს მთავრობა რაღაც ჩამოყალიბდა რაღაც გარკვეული ელექტრონული ფორმით, საუბარია იმაზე, რომ ვთქვათ სკაიპით მოხდა ვთქვათ ამ მთავრობის დაკომპლექტება. მაგრამ თავისთავად ამ შეხვედრას აქვს თავისი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს იყო გარკვეული ვთქვათ ტიპის თავმოყრა ემიგრირებული ადამიანების, რომელშიც არ არის მცირე რაოდენობით ხალხი, რომლებიც უჭერენ მხარს ყოფილ პრეზიდენტს, ასე ვთქვათ, ხო? ზოგადად გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩვენს იმიგრანტებს, არ საუბრობ იმაზე, თუ რამდენი ადამიანი ესწრებოდა შეხვედრას ლიეში. ამ შემთხვევაში საუბრობ იმას, რომ არსებობს გარკვეული მხარდაჭერა იმიგრანტებს შორის ყოფილი ხელისუფლების მიმართ და მათი, ვთქვათ, ერთ კონკრეტულ ადგილას შეკრების მცდელობა იყო ეს. მაგრამ ამ შთაბეჭდილება შეგექმნა ამ შეხვედრიდან და რა მნიშვნელობას ხედავ შენ ამ შეხვედრიდან ამ შეხვედრასთან დაკავშირებით? ნუ ეს თვითონ ისეთი განცდა მქონდა, რომ და ესეთი შთაბეჭდილება შემექნა, რომ ეს ყო რაღაცა თითქოს აი სააკაშვილის როგორც რაღაცა საქართველოს ალტერნატიული მმართველის, საქართველოს ალტერნატიული ხელისუფლების ლიდერის რაღაცა რომანტიზაციის მცდელობა, ხო? ანუ ადამიანი ბატონო თვითრომანტიზაცია. ხო, თვითრომანტიზაციის და ნუ ასე რომანტიზაციის ასე პრინციპში მისი გარკვეული ხარდამჭერების მხრიდანაც, ხო? ეს იყო პრაქტიკულად ასე ვთქვათ, ეს იყო მისი შეხვედრა იმ ელექტორატთან, მის ასე ვთქვათ, ხარდამჭერებთან,
და რადგანაც ის ბუნებრივია ვერ ხვდება მათ საქართველოში, ამიტომ ის ხვდება მათ საზღვარგარეთ. ეს არის ასევე ეს იყო რაღაცნაირად ცდელობა, რომ შეიქმნას ის რეალობა, რაღაც ის განცდა, რომ თქვათ ეს არის რაღაცა თქვათ საქართველოს რეალური თქვათ ნამდვილი ლიდერი არის დევნილობაში და ნამდვილი ასე თქვათ პოლიტიკა შეიძლება აკეთოს მხოლოდ მან და ასე შემდეგ და ამიტომ მას ახთოვანებით ხვდებიან მისი მხარდამჭერები, მაგრამ აქ საინტერესოა ეს რომ ძალიან ბევრი თვითონ რაღაცა რიტუალის მსგავსი იყო ყველაფერი და ამ ყველაფერში კიდე ერთხელ გამოჩნდა ის რომ სააკაშვილი არ არის მზად რომ იყოს ისეთი ტიპის ლიდერი როგორც ის თავს წარმოაჩენს მაგალითად მან ისე ვერ აიტანა განსხვავებული აზრი ხო ისე იყო დაპირისპირება რაღაცა ერთგვარად ასე ვთქვათ რაღაცა თითქოს როგორც ალტერნატიული ლიდერის ინტრონიზაციის სტილობა იყო ასე ვთქვათ ხო ხელისუფლებამ რაღაც ზონდერ ბრიგადები გააგზავნეს და იმიტომ მოხდა ეს დაპირისპირება და არა ვთქვათ ჩვეულებრივ მოქალაქეებთან ხო ნუ ეს იყო მათი ასე ვთქვათ პოზიცია ხო მაგრამ ნუ არ ვთქვათ არსებობენ ადამიანები რომლებიც ფიქრობდნენ რომ იქ იმიტომ იყვნენ მისული ვთქვათ რაღაცა განსხვავებული აზრი ხო იყვნენ ამ ყოველში მithumetes მოდით ესე შევხედოთ არა მე ემიგრანტის გულისხმობ იყვნენ იქ რაღაცა ხადია მithumetes როცა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც ლეგიტიმურად არის გადარჩეული. ანუ შესაბამისად პრეტენზია ხელისუფლების მიმართ არსებობს და ეს პრეტენზია ობიექტურია, შესაბამისად მისი გამოხატვაც უნდა დაუშვათ, რომ არის ობიექტური, დიდწილად. დიახ, აქ მთავარია ეს რომ უბრალოდ ეს რაღაცა განცდა იყო თითქოს ერთგვარი რიტუალის, რაღაც კარნავალიზაციის, რომ რაღაცა ინტრონიზაცია ხდება რაღაცა ალტერნატიული ლიდერისთან, რაღაცა ასე ვთქვათ, ესეც თითქოს ისე წარმოჩინდა იქ გარემო, რომ ვთქვათ ეს რაღაც დევნილობაში მთავრობა, რომელსაც აქვს დიდი სოციალური ლეგიტიმაცია. სინამდვილეში ეს ასე არ არის, ხო? მას რო კონდეს მაღალი სოციალური ლეგიტიმაცია, მაშინ ის უკვე აღარ იქნებოდა დევნილობაში მთავრობა. დეტალი იყო კიდე, ვთქვათ, სააკაშვილი ცდილობს შექმნას განცდა იმისა, რომ ის დაბრუნდება საქართველოში და ის ამისთვის ცდილობს გარკვეული ტიპის ფინანსური რესურსების ასე ვთქვათ მობილიზებას ქვეყნის გარეთ არსებული ფინანსური მისი მხარდამჭერებში არსებული ფინანსური რესურსების და თუმცა ის რომ ვთქვათ ეს ყველაფერი ემსახურება იმას რომ ის უნდა დაბრუნდეს საქართველოში ამაზე პასუხი მას ქონდა რომ ჯერ ამის დრო არ არის ხო ანუ ხო ამას ცოტა მოგვიანებით ერთგვარ გაურბის თავისთავისვე დაკისებულ პასუხის გავლობა რამდენიმე საკითხი იყო იქ წამოჭრილი ბაქარმა ახსენა და შესავალ სიტყვაშიც თქვით ეს არის რაღაც ალტერნატიული მთავრობის ჩამოყალიბება ეს არის ასევე ის საკითხი როდესაც საუბარია იმაზე რომ თქვათ ემიგრირებაში მყოფ ადამიანებს მივცეთ საქართველოს მოქალაქეობა რომ მათ ხმის მიცემის უფლება ქონდა და ასე შემდეგ ანუ იმ საკითხების აპელირება სადაც ის თვლის რომ შესაძლოა უფრო მოხდეს იმ ელექტორალური დანაკლისის მაგალითად თქვათ ასე თქვათ დაბალანსება რომელიც არის ქვეყნის შიგნით ანუ ქვეყნის შიგნით არსებული ელექტორალური თქვათ სიმცირე მოხდეს ამისი შევსება ქვეყნის გარეთ არსებული ადამიანების თქვათ ელექტორალური მოქმედებით ასე ვთქვათ ხო ლიეჟში მომხდარმა აი ამ ლიეჟში განვითარებულმა მოვლენამ კიდევ ერთი საკითხი წამოჭრა ეს იყო რომელიც უკვე ქვეყნის შიგნით არსებული ინსტიტუციების მუშაობის საკმაოდ მნიშვნელოვან ხარვეზე მიუთითებენ ეს არის ის რომ ამ შეხვედრას ესწრებოდა გიორგი სამუშია რომელიც არის ბრალდებული გარკვეულ საქმესთან დაკავშირებით ამ საქმეს ჩვენი ჟურნალისტი მოგვიყვება და რომელიც როგორც იკვეთება რომელმაც იმ დროს დატოვა საქართველოს ფარგლები, როდესაც მის წინააღმდეგ აღმკვეთ ღონისძიებად გირაო იქნა შეფარდებული, ხო? ნოდარ ჩაჩუას ჩავრთავთ ახლა ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც უფრო დეტალურად მოგვიყვება ამ საქმის შეხვედრაზე. ნოდარ საღამო მშვიდობის, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. რასთან გვაქვს ნოდარ საქმე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გავიგოთ მართლა რომელ ინსტიტუციაში მოხდა ხარვეზი, მე რამდენადაც ვიში ჯერ პასუხი ინსტიტუციებისგან არ გვაქვს. პასუხი ჩვენ 2 დღე არა გვაქვს ინსტიტუციებისგან, ჩვენ კითხულობთ აქტიურად ყველა იმ უწყებაში, სადაც შესაძლებელია რომ ინფორმაცია გქონდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ვეძებთ პასუხისმგებელ უწყებას, პასუხისმგებელ პირს თუ ვინ არის პასუხისმგებელი მსგავს შემთხვევებში და კონკრეტულად ამ შემთხვევაშიც, რომ პირს რომელსაც გქონდა მის ჯილი გირაოდ და იგი იყო გათავისუფლებული 15000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ, ასევე მისი პასპორტი და პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია ამ დრომდე დღემდე ჩვენი ინფორმაციით საქმეში არის და იგი საქალაქო სასამართლოში დევს, როგორ მოახერხა ახალი პირადობის დამადასტურებელი მოწმობის და პასპორტის აღება და ორჯერ სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთა. თან
მაშინ როცა თავადვე აცხადებს, რომ მას როგორც თვითონ ამბობს, იგი არის ოპერატიული მუშაკი და მან იცის ამ პროცედურების შესახებ, ანუ ის შეაჩერეს რამდენიმე წუთით საზღვარზე, მანვე უთხრა მესაზღვრეს, რომ ის კონტროლზე იყო აყვანილი, ანუ კონტროლზე იყო აყვანილი, ეს ნიშნავს იმას, რომ რომელიმე უწყებას, ძალოვან უწყებაზეა საუბარი, ან შინაგან საქმეთა სამინისტროს, ან პროკურატურას უკვე მოთხოვნილი, ანუ მოთხოვნა გადაგზავნილი ჰქონდა საზღვრისთვის, რომ თუ კი პირი გადაკვეთავდა აღნიშნული პირის საზღვარს, მაშინ ინფორმაცია უნდა მიეწოდებინათ ამის შესახებ და ბუნებრივია საზღვარი ასეც მოიქცა სავარაუდოდ და ინფორმაცია მიაწოდა, თუმცა ვიღაცამ ეს უბრალოდ არ შეიმჩნია, ან უბრალოდ ყურადღება საერთოდ არ მიაქცია. ნოდარ, პასუხი გავიგეთ, რომ არ გვაქვს ამ შემთხვევაში, მაგრამ მაინც რას გვპასუხობენ, როცა ვეკითხებით, რა არის ინსტიტუციების პასუხი, იმდენად რამდენადაც მნიშვნელოვანი პრობლემაა, როდესაც ადამიანი რომელიც ვთქვათ, აი ესეთი საკითხში არის ბრალდებული, იმ საკითხში, რაზეც გიორგი სამუშია არის ბრალდებული, უცებ აღმოჩნდება, რომ ლეგალურად იღებს დოკუმენტაციას ერთ ინსტიტუციაში, შემდეგ მიდის და საზღვარს კვეთს და მასზე პირობითად ქვეყნის შიგნით არ არის შეზღუდვა საზღვრის გადაკვეთასთან დაკავშირებით და იქ ვთქვათ, სასამართლოს ინსტიტუცია არ გასცემს შესაბამის ვთქვათ, მითითებას პროკურატურისთვის და ასე შემდეგ. ანუ მთელმა სისტემამ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დაუშვა ხარვეზი, რომლის შედეგადაც ბრალდებული და ამჟამად უკვე ძებნილი მართალია ის იმის შემდეგ გახდა ძებნილი, რაც გადაკვეთა ჩვენი ტერიტორია, ასე მარტივად ტოვებს ქვეყანას. დიახ, გიორგი, ფაქტი სახეზეა, რომ მან უკვე გადაკვეთა საზღვარი, თუმცა კითხვები, ოფიციალური პასუხები ჩვენს კითხვებზე უწყებებს არ აქვს. ჩვენ ვკითხეთ ამასთან დაკავშირებით დღეს იუსტიციის სახლსაც თუ როგორ მოახერხა პირმა, რომელსაც პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია ჩამორთმეული აქვს სასამართლოს ძალით, ახალი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაციის აღება, თავდაპირველად გვითხრეს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას მოიკითხავდნენ, ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ურთიერთობა მედიასთან, ურთიერთობის პრესსამსახურთან, ვისაც ვეკონტაქტებით და ვინც გვაქვს უწყებაში არსებულ პრაქტიკასთან დაკავშირებით ინფორმაციას, კონკრეტულად გიორგი სამუშიაზე იუსტიციის სახლი ვერ მოგვაწვდიდა ინფორმაციას, ვინაიდან ეს პერსონალური ინფორმაციის შემცველია, თუმცა ვკითხეთ პრაქტიკა როგორია, მაგრამ გვითხრეს, რომ მოიკითხავდნენ, თუმცა ოდნავ მოგვიანებით უკვე ჩვენ სატელეფონო ზარებს საერთოდ არ უპასუხეს და იყო დუმილი ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე ვკითხეთ პროკურატურასაც, თუ რა მოხდა და პროკურატურამ გითხრა, რომ ისინი ამ თემაზე ვერ ისაუბრებენ, ისინი არ არიან პასუხისმგებელნი, თუმცა ეს მოხდა სატელეფონო საუბარში და ამის შემდეგ უკვე აბსოლუტური დუმილი პროკურატურიდანაც, იგივე მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროდანაც, შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში განგვიცხადეს, რომ ეს მათ საერთოდ არ ეხებათ ეს ინფორმაცია, შესაბამისად ისინი პასუხს ამაზე ვერ გაგვცემენ. დიდი მადლობა ნოდარ. ეს იყო ნოდარ ჩაჩოა, ჩვენი ჟურნალისტი. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც არ ვიცი, მე მოდი დავაბრალოთ დაუდევრობას, იმიტომ რომ მიზან მიმართულობაზე ლაპარაკი ცოტა მიჭირს ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს დაუდევრობა არანაკლები პრობლემაა, ვიდრე მიზან მიმართულობა ამ შემთხვევაში, როდესაც შენ გაქვს ასეთი საკითხი, როდესაც ადამიანს დებ ბრალს ამ ტიპის დანაშაულში და ის სრულიად თავისუფლად ერთი საქმეა, რომ თქვათ გირაოთი გამოსული ადამიანს შეიძლება თქვათ უკანონო გზებით დაეტოვებინა ქვეყნის ტერიტორია და თქვათ აღმოჩენილი იყო სხვა ქვეყანაში, ხო? სრულიად ლეგალურად მიდის იღებს. ხო, პრინციპში შეიძლება ითქვას. ფორმალურად მოხდა მისი გადაადგილება, რაც საკმაოდ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, სისტემის სერიოზულ ხარვეს წარმოადგენს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ამ კვირაში, ეს გახლავთ ის, რომ სოციალური მომსახურების სააგენტოში დასაქმებული სოციალური მუშაკები იწყებენ წინასაგაფიცო პროცესს. ისინი სახელმწიფოს, კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროს თხოვენ სოციალური პროგრამების შემუშავებას, უკეთესი სოციალური დაცვის სისტემის შექმნას, რათა ამ ადამიანებს სათანადო სამუშაო პირობებში მიეცეთ შესაძლებლობა უკეთესად წარმართონ და განახორციელონ თავიანთი დაკისრებული ვალდებულებები და მოვალეობები და ისარგებლონ დაცვისა და მხარდაჭერის მაღალი სტანდარტით. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ჩავთავთ სტუდიაში
სოფოს დედალაშვილს, რომელიც მოგვიყვება ამ მიმართულებით არსებული პრობლემების შესახებ, რომელსაც ეს ადამიანები სისტემის წინაშე აყენებენ. სოფო, თუ გესმის ჩვენი რა პრობლემებზე საუბრობენ სოციალური მუშაკები? უამრავი პრობლემა არის, მე შევეცდები შედარებით მოკლე დროის მცირე მონაკვეთში ჩამოვთვალო ამ პრობლემების უმრავლესობა. პირველ რიგში ამ მომენტისათვის სისტემაში არის 240-მდე სოციალური მუშაკი, რაც არის საკმაოდ მცირე რიცხვი. ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით ზოგიერთ შემთხვევაში, ზოგიერთ განყოფილების შემთხვევაში ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა, ერთ სოციალურ მუშაკზე მოდის 100-დან 150-მდე საქმე. როგორც სპეციალისტები გვიხსნიან, ეს არის პრაქტიკულად ფიზიკურად შეუძლებელი, რომ ყველა საქმეს უბრალოდ გაეცნო. ეს ერთი საკითხი. სამუშაო პირობები ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის. აი მაგალითად, სოციალური მომსახურების ცენტრები უმეტესობა არ არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. არ არსებობს კონფიდენციალობის მომენტი, ანუ პირად საკითხზე ცალკე ვერ გაესაუბრები ადამიანს. პერსონალური კომპიუტერების პრობლემა აქვს ხშირად, ანუ კომპიუტერთან არიან რიგში. ელემენტარულად ეს ყველა მონაცემი რო შეიტანონ ბაზაში. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ტრანსპორტირების საკითხი, ესე იგი რიგითი სოციალური მუშაკის ხელფასი დღეისთვის არის 680 ლარი. ამ 680 ლარიდან ისინი იძულებულები არიან დაფარონ ტრანსპორტირების ხარჯი. სხვათა შორის მათ ეკუთვნით შეღავათი საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, თუმცა როგორც ვიცით, შემთხვევების დიდი ნაწილი ვითარდება ისეთ დროს, როდესაც მნიშვნელოვანი ნაწილი შეიძლება ვითარდებოდეს ისეთ დროს, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი აღარ მოძრაობს, ანუ საკმაოდ გვიან დროის ისეთ მონაკვეთში, როცა ეს ტრანსპორტი აღარ მოძრაობს, ასევე შეიძლება იყოს გადაუდებელი და საზოგადოებრივ ტრანსპორტს უბრალოდ ვერ დაელოდები ამ დროს. და სხვა შორის ხშირად უხდიან ხოლმე პატრულის თანამშრომლებს მადლობას, რომ ისინი ეხმარებიან გადაადგილებაში. ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის აქ ბევრი სხვათა შორის, მაგრამ ყველაზე მთავარი ალბათ არის ის, რომ საქართველოში არსებული ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის პროგრამები ვერ მუშაობს. ეს არის თვითონ სოციალური მუშაკების შეფასება. რაში გამოიხატება არაეფექტურობა, თქვა, რომელზეც ისინი საუბრობენ სოციალური მუშაკები? ხო, ალბათ უმჯობესი იქნება, რომ რამდენიმე მაგალითი მოვიყვანო, ესეთი თვითონ მათი გამოცდილებიდან და პრაქტიკიდან. აი მაგალითად, რთული ქცევის ბავშვის შემთხვევაზე მითხრეს, როდესაც გადაიყვანეს ეს ბავშვი მიმღებ ოჯახში, მაგრამ ვერ გაუმკლავდა უბრალოდ მისი რთული ქცევის გამო ეს ოჯახი, გარბოდა ეს ბავშვი, არც ერთი სახელმწიფო პროგრამა არ აღმოჩნდა ამ ბავშვზე ორიენტირებული, ის რომ მას დახმარებოდა და შესაბამისად საბოლოო ჯამში ბავშვი დააბრუნეს ისევ ბიოლოგიურ ოჯახში, სადაც თეორიულად მისი უსაფრთხოება შეიძლება უბრალოდ არ იყოს უზრუნველყოფილი. ასევე ძალიან უმძიმესი შემთხვევა იყო ფსიქიკური პრობლემების მქონე პირის შემთხვევა, რომლის მეურვეც გარდაიცვალა და რომელიც ახლა არის მარტო სახლში. ანუ მას უამრავი რაღაცის გაკეთება არ შეუძლია. მაგალითად, არ შეუძლია გამათბობელი ჩართოს, რომ თბილად იყოს, თბილად ჩაიცვას. და ეს ადამიანი არის რიგში, 21 არის რიგში, სანამ ჩაირიცხება შესაბამის დაწესებულებაში. სოფო, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან პასუხი რა არის? სახელმწიფო აღიარებს ამ პრობლემებს და თუ საუბრობს რაიმე ტიპის სწრაფ გადაჭრის მექანიზმებზე. სახელმწიფო აღიარებს უამრავ პრობლემას და ამის პასუხი არის მნიშვნელოვანწილად ჯერ კიდევ გასულ წელს მიღებული ახალი კანონი სოციალური სამუშაოს შესახებ, რომელიც რეალურად მართლაც მნიშვნელოვან პრობლემების გადაჭრის ბევრ გზას გულისხმობს. მათ შორის წელს 50 სოციალური მუშაკი დაემატა. ეს შედარებით მცირე რიცხვია, მაგრამ მაინც გარკვეული განსხვავება არის. ხოლო წელს არის განსაზღვრული 50 სოციალური მუშაკის დამატება სისტემაში. გარდა ამისა, განსაზღვრულია მათი სამუშაო პირობების გაუმჯობესება, განსაზღვრულია მათი გადამზადება, განსაზღვრულია ასევე ზედამხედველობის სისტემის შექმნა და უამრავი სხვა ცვლილება, თუმცა მთავარი პრობლემა აქ ის არის, რომ ამ ცვლილებების დიდი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო, ისიც შეიძლება, რომ ერთ სოციალურ მუშაკზე 50-ზე მეტი საქმე არ შეიძლება იყოს, რომ ეწეროს, მოკლედ, ერთ მუშაკს 50-ზე მეტი საქმე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ამ ცვლილებების დიდი ნაწილი განხორციელდება 2021 წლიდან 25 წლის ჩათვლით და სოციალური მუშაკები, მოქმედი სოციალური მუშაკები თვლიან, რომ ეს არის გვიან და მათი ციტატა არის, რომ სისტემა არის კრიზისში და საჭირო არის დაუყოვნებელი გადაწყვეტილებების მიღება. ასე მათ აქვთ განცდა, რომ საკმარისად არ არიან ჩართული დღესდღეობით პროცესში. ეს არის სამუშაო ჯგუფი ჯანდაცვის სამინისტროში, რომელშიც არის სოციალური მუშაკი, თუმცა
ორი სოციალური მუშაკი წარმოდგენილი, თუმცა საბოლოო ჯამში ეს არ ცვლის იმ განცდას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო სათანადოდ კარგად იცნობს პრობლემებს და სოციალური მუშაკების მოთხოვნა და სურვილი არის, რომ მათ შეხვდნენ უახლოესი 21 დღის განმავლობაში და შეიქმნას კიდევ დამატებით სამუშაო პლატფორმა ყველა იმ პრობლემის მოსაგვარებლად, რაც არსებობს. ბატონო, დიდი მადლობა, სოფო. ჩვენ ამ თემაზე საუბარს განვაგრძობთ სტუდიაში, მცირე დისკუსიას გამართეთ ამის შესახებ. თავარი რაც გამოიკვეთა პრობლემა არის ის, რომ სოციალური მუშაკები განიცდიან და საჭიროებენ როგორც ორგანიზაციულ დახმარებას, როგორც ორგანიზაციული ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე ფინანსურ ხარდაჭერას და რაც მნიშვნელოვანია, იმისთვის რომ მსგავსი სისტემური რეფორმები შედგეს, ამისთვის აუცილებელია პოლიტიკური მხარდაჭერაც. საინტერესო რა არის ისიც, რომ თუ ჩვენ გადავხედავთ ბოლო განვითარების, ბოლო პერიოდის ტრანსფორმაციას, ქართულ პოლიტიკურ ეკონომიკურ ტრანსფორმაციას, ყოველთვის ის სფეროები, რომელიც მეტწილად დაკავშირებული იყო, ასე ვთქვათ, ბიზნეს ინტერესებთან, თქვათ, ბიზნეს წრეების წარმომადგენელთან. ეს სფეროები განვითარდა, მოდერნიზდა და ამ კუთხით მოხდა, ასე ვთქვათ, სწრაფი ადმინისტრაციული, ორგანიზაციული რეფორმები, მაგრამ ის სფეროები, რომელიც არ არის დაკავშირებული ბიზნეს სტრუქტურებთან და დაკავშირებულია მოწყვლად ჯგუფებთან, დაკავშირებულია შრომასთან, ამ მიმართულებით ჩვენ ვერ მივდივართ სწრაფად წინ. მე მგონია, რომ ერთი პოლიტიკურმა კლასმა უნდა გაიაზროს მეტად ის, რომ მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ სფეროების სისტემური რეფორმა და მხარდაჭერა არ არის მხოლოდ სოციალური საკითხი. სოციალური დაცვის სისტემა ასევე პირდაპირ მასშია, როგორც განათლების სისტემასთან, ასევე ეკონომიკურ სისტემასთან. ხო, იგივე მაგალითად დასაქმების უნარიანობის გაზრდის კუთხით, სოციალური მუშაკები არის მნიშვნელოვანი რგოლი, რომელიც საჭიროებენ არა მხოლოდ ფინანსურ არც პოლიტიკურ მხარდაჭერასაც და მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით სამინისტრომ და ზოგადად მთავრობამ მეტი პასუხისმგებლობა და მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინოს. ხო, მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ამის გარეშე ინტეგრაცია საზოგადოებრივი ხო შეუძლებელია. შემდგომ უკვე კონკრეტული ადამიანების პასუხისგებლობა, საკმაოდ მაღალი პასუხისგებლობა დგება ხოლმე დღის წესრიგში, ხო, როგორც ამ კონკრეტულ შემთხვევაში მივიღეთ, როდესაც სოციალურ მუშაკებს დაეკისრათ პასუხისგებლობა იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა რამდენიმე დღის წინ, ხო? ასევე იანვრის ბოლოს ტრაგედია, რომელიც დატრიალდა 20 წელს ბავშვებს. ცხადია, ხო, ამაშია საქმე და საბოლოო ჯამში მე დგება იმ ტიპის ადამიანი, როდესაც სისტემა არ მუშაობს, როდესაც სისტემაში არსებობს გარკვეული პრობლემა, ვიღებთ იმას, რომ დგება იმ ადამიანების პასუხისგებლობა, რომელიც სისტემის გაუმართავობიდან გამომდინარე ვერ შეიძლება ყოფილიყვნენ ბოლომდე პასუხისგებელნი ამ ვითარებაში, აი ამ კონკრეტულ მოვლენასთან მიმართებით, ხო? მე მესმის ახლა არის ესეთი მდგომარეობა, რომელიც შენ ახსენე, როცა მართვის კომპონენტთან მივდივართ ხოლმე, ისეთი თვლადი რეფორმების გატარება არის გაცილებით უფრო ადვილი, ხო? ანუ ის რომ გვჭირდება მაგალითად 5 პური, ამის დათვლა ძალიან ადვილია და ამ 5 პურის ყიდვა შესაძლებელია, რა, ასე ვთქვათ. მაგრამ ის სოციალური გარემო, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ და ის ხშირად გადის აი ამ თვლადი კრიტერიუმების მიღმა, ის არათვლადია, ასე რომ ვთქვათ, სოციალური გარემო რთული ფენომენია, სოციალური პროგრამები რთული ფენომენია, მათი გადაჭრა არ არის ასეთი მარტივი, რომ დათვალო, რომ აი ამდენი ადამიანი არსებობს, ამდენ ადამიანს უნდა დავეხმარო და დამთავრდა ამით, ხო? აი ეს ამდენი ადამიანი დაგჭირდება. ეს ასე მარტივად არ კეთდება, იმიტომ რომ იქ რთული კომპონენტები შემოდის. ძალიან მნიშვნელოვანი განსაზღვრა შემოდის ამ შემთხვევაში, რთულია განსაზღვრა იმისა, ვის მართლა სჭირდება, ვის არ სჭირდება და ამიტომ სოციალური მუშაკის პასუხისგებლობა სულ უფრო მაღალი დგება იმ რეალობაში, როდესაც მნიშვნელოვანი სოციალური პრობლემების წინაშე ხარ. კი ბატონო. და ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდე ერთ რაღაც, რომ სახელმწიფო იმუშაოს საზოგადოების ცნობიერება რო აამაღლოს, რა რამდენად მნიშვნელოვანია ეს, რომ ქვეყანას ყავდეს საჭიროება მეტი სოციალური მუშაკი. ხომ იმიტომ რომ ეს არის საჭირო, ასე ვთქვათ, ადამიანები, საჭირო, ასე ვთქვათ, ფენა. ხომ იმიტომ რომ ეს მაინც ახალი რაღაც ფენომენია, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა საქართველოსთვის და მეტი მუშაობაა საჭირო, რომ საზოგადოებამ მეტი იცოდეს ამის შესახებ და ადამიანებმა მოინდომონ, რომ იყვნენ სოციალური მუშაკები. ხო, რომ ეს არის რაღაცა, ეს არის სფერორი, ეს რაღაც მორალური და ეთიკური ასე ვთქვათ სფეროც არის ერთგვარად, ხო? მუშაობის. თუმცა ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. საჭიროებენ ჩვენს მხარდაჭერასაც. მედიამ აუცილებლად უნდა თქვა ჩაყვეს ამ საკითხს ბოლომდე და ასე ვთქვათ საზოგადოების წინაშე გამოიტანოს ის დისკუსია და საზოგადოებას ჩართოს ამ დისკუსიაში. ეს საკითხები თავად საზოგადოებას ეხება პირველ რიგში. საზოგადოებრივი ინტეგრაცია შეუძლებელი იქნება სოციალური დაცვის, ეფექტური სოციალური დაცვის სისტემის შექმნის გარეშე, რამაც ფაქტიურად უნდა მოახდინოს მთელი ასე ვთქვათ საზოგადოებრივი ინტეგრაციის პროცესები. მეგობრებო, მე მგონი გადავიდეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარ საკითხზე, რომელიც არის განათლების რეფორმა. ჩვენ როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარი იქნება განათლების მინისტრი ბატონი მიხეილ ბატიაშვილი. აქვე შეგახსენებთ, ვიდრე გადავალთ სტუმართან,
რომ შეგიძლიათ შემოგვეხმიანოთ პირველი არხის Facebook-ის გვერდზე, მოგწეროთ თქვენი კითხვები, თქვენი მოსაზრებები, ჩვენ ვეცდებით ისინი გავიზიაროთ და თქვათ გავითვალისწინოთ უფრო სწორედ და დავსვათ თქვენს მიერ დასმული შეკითხვები. ახლა კი მცირე ვიდეოს შემდეგ ჩვენ შემოგვიერთდება განათლების მინისტრი დაგვალოდით. ჩვენი ხედვა არის ერთიანი სისტემის რეფორმა და არა ცალკეული გადადგმული ნაბიჯები, რომელიც არ გვიქმნის ერთიან სურათს, რა შედეგს უნდა ველოდებოდეთ. სკოლას დაუკარგეთ თავისი როლი, სკოლა არ იღებს პასუხისმგებლობას სკოლის დამთავრებაზე და ფაქტიურად ორიენტირებული იმ საგამოცდო პროცესებისკენ. დღევანდელ სისტემაშიც გვაქვს ფაქტიურად ჩრდილოვანი განათლება, რომელიც ნაწილობრივ კორუფციის ელემენტებს შეიცავს. ანუ მთელი სასწავლო პროცესი ორიენტირებული გვაქვს ბოლო წლებში ჩრდილოვანი განათლებისთვის, რომელშიც მშობლები ხარჯავენ ასეულობით მილიონობით ლარს და როგორც შედეგები გვეუბნება და ამას ხოლმე ჩვენ არ ვამბობთ, ნებისმიერი საერთაშორისო კვლევები ამბობს, მათ შორის NDI-ის კვლევებიც. ამბობს იმას, რომ ეს ყველაფერი ორიენტირებულია არა განვითარებაზე, არამედ განათლების სისტემის, ესე რომ ვთქვათ, ხარისხის გაუარებაზე. ამიტომ ყველა ეს ნაბიჯი, რომელიც მიმართულია სწორედ გამოცდების რეფორმებისთვის, მიმართულია იმისთვის, რომ გაძლიერდეს სკოლა, მშობელი სკოლა დავიცვათ კორუფციისკენ. ბრუნდებით ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარია განათლების მინისტრი ბატონი მიხეილ ბატიაშვილი. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ შემოგვეხმიანოთ პირველი არხის Facebook-ის გვერდზე და მოგწეროთ თქვენი კითხვები და მოსაზრებები. საღამოშიდობის ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი დღევანდელ დღეს. კომპლექსური რეფორმა, როგორც ამას უწოდა განათლების სამინისტრომ, იმ რეფორმას, რომლის წინაშეც ჩვენ დღეს ვდგავართ. მოდით, დავიწყოთ პირდაპირ აქედან შინაარსიდან ამ თემის რას გულისხმობს კომპლექსური რეფორმა, ცხადია არ გეკითხებით თქვათ ტერმინთა განმარტებას, არამედ იმ შინაარსს, რომელიც ამ ტერმინების უკან დგას. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კომპლექსური რეფორმის ფარგლებში გულისხმობს თავისთავად ის რეფორმა, რომელიც ყველა საფეხურზე უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ განათლება როგორც ესეთი დაწყებული სკოლამდელი განათლებით, რომელიც სრულიად სიახლეა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა შემოვიტანოთ, როგორც ეს კომპონენტი სკოლამდელი განათლების, იმიტომ რომ ნებისმიერი საერთაშორისო კვლევა, საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ სკოლაში ხშირად წარმატება სწორედ ამ საფეხურიდან გამომდინარეობს, ანუ რამდენად ადრეულად დავიწყებთ განათლების კომპონენტების შეტანას და თავისთავად ეს კომპლექსურ რეფორმაში გულისხმობა მთელი სისტემის, ეს არის სკოლამდელი, სკოლა, პროფესიული სასწავლებელი, უმაღლესი სასწავლებელი, მეცნიერება, ანუ მთლიანობაში როგორ განიხილება, იმიტომ რომ თავისთავად ამის განხილვა როგორც ესეთი ფრაგმენტებად, ანუ რა შედეგი შეიძლება მივიღოთ რაღაც ფრაგმენტების გაუმჯობესებით შეუძლებელია, თუ არ მოხდა როგორც ვთქვით, ამას ერთიან სისტემაში განხილვა, იმიტომ რომ ყველა კომპონენტი, რომელსაც ეს სისტემა შეიცავს, მათ შორის იგივე საგამოცდო სისტემა, ხოთ ნაწილებია და ერთ-ერთი მცირედი ნაწილებია იმ მთელი რეფორმის, რომელიც წარმოვადგინეთ, რომელიც ფაქტიურად ახალ წლების შემდეგ ყოველდღიურ რეჟიმში იგივე ექსპერტებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ძალიან აქტიურად როგორც მიმდინარეობდა ეს დისკუსიები, ასევე თავისთავად გაგრძელდება და მოიცავდა თითოეულ კომპონენტში რა უნდა გაკეთდეს, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მაგრამ რაც თავარია, ფაქტიურად გავხსენით დისკუსია, ძალიან მოხარული ვართ ამ თემის მიმართ ინტერესი ძალიან დიდია და როგორც ვთქვით, ეს ყოველდღიურ რეჟიმში გრძელდება, მაგალითად გუშინ წარმოვადგინეთ კვლევები კონკრეტულად იგივე საგამოცდო სისტემის მიმართ, რომ რას გვაჩვენებს ის კვლევები, ანუ დღეს სად ვართ და იგივე როდესაც ვსაუბრობთ საგამოცდო სისტემის განახლებას, სადნა მივიდეთ. ანუ ფაქტიურად ეს რეფორმა, რომელიც წარმოვადგინეთ და როგორც ვთქვით, ეს დისკუსია კიდევ უფრო გაგრძელდება, მისი მიზანი არის, რომ რეფორმა განხილულიყოს ერთიან სისტემაში, არა ცალკეულ ერთჯერად ნაბიჯებში, რომელიც ხშირად არ მოქონდა ის შედეგი, რომელსაც ველოდებოდით, არამედ დავინახოთ კომპლექსურად ერთიან სურათში, ერთიანად ვიმსჯელოთ იგივე კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე და ის შედეგებს, რომელსაც ველოდებით, ასევე კომპლექსურად დავინახოთ, ანუ თითოეულ საფეხურზე რა უნდა მოქცეს. ბატონო მიხეილ, აი
რაც ახლა თქვით, მაინც ისევ რაღაც გარკვეულწილად ამ ტერმინს ამ ფრაზას მინდა რომ უტრიალოთ ცოტა ხანს და უკეთესად გავიგოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ კომპლექსური რეფორმა, როგორც ახსენეთ, სხვადასხვა საფეხურზე გარკვეულ ცვლილებებს გულისხმობს. თუმცა თავისთავად ეს ტერმინი თავისთავში არ მოიაზრებს სისტემის გადააზრებას. ანუ მე ისი კითხვა მინდა, სისტემა განათლებისა რჩება უცვლელი და შიგნით ცვლით გარკვეულ ელემენტებს, რომელშიც აღმოვაჩინეთ რომელიც დავასახელეთ როგორც პრობლემატურად, თუ ხდება საბოლოო ჯამში, ამას რატო გეკითხებით, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ გვაქვს დოკუმენტი დასრულებული სახით, მათ შორის მითითებულია, რომ თქვათ იგივე სკოლამდელ განათლებაში კონცეფცია მუშავდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო? კონცეფცია რო არსებობდეს, უკვე შეიძლება ბევრი კითხვა აღარც დასმულიყო, ბევრ საკითხთან დაკავშირებით, ან სხვანაირად დასმულიყო, ხო? ანუ სისტემის სრულად გადააზრებაზე საუბრობთ თუ ცალკეული სეგმენტების ცვლილებაზე მხოლოდ. აქ შეიძლება ორივე მხრივ განვიხილოთ თავისთავად. არის ის მიმართულებები, რომელიც შეიძლება ავიღოთ, რომ მართლაც შედეგი მოაქვს, თუმცა რაღაც გარკვეულ ცვლილებებს საჭიროებს. აი მაგალითად რო საუბრობთ იგივე სკოლის თემაზე, სკოლა რო განვიხილოთ, აი როგორც შედეგი, ანუ მთლიანობ სისტემის შედეგი სკოლის პროცესში. აი მაგალითად ესეც საინტერესო სურათი გამოიკვეთა. მაგალითად პირველი მე-6 კლასი გვაქვს ძალიან კარგი შედეგები, იგივე საერთაშორისო კვლევებით დასტურდება, ჩვენი კვლევებითაც. ანუ სისტემა მეტნაკლებად კარგად მუშაობს, რომელიც გვაძლევს შედეგებს რეალურად. მერე სისტემაში ხდება რაღაცა, ანუ რომელიც არ მუშაობს უკვე პოზიტიურად და პირიქით ნეგატიურ შედეგებზე მუშაობს, ხო? ანუ როდესაც თქვათ იგივე ანალიზს ვაკეთებდით, ვიხილავდით, როგორც თქვით, რომ თვითმიზანი თავისთავად არ არის რომ ყველაფერი შეიცვალოს, არამედ საუბრობთ იმაზე, რა მუშაობს კარგად და თავისთავად მის გაუმჯობესებაზე ვისაუბროთ და რა არ გვაძლევს დღეს შედეგებს და თავისთავად მისი რაღაც გარკვეულ ცვლილებებს. აი, მაგალითად სკოლის მაგალითს რო ვიხილავდით, როგორც თქვით, რომ პირველი მე-6 კლასი მართლაც კარგი შედეგები გვაქვს. მე ბოლო კლასებში ხდება ესე რომ ვთქვათ ერთგვარი ჩავარდნა. ამ ჩავარდნაში იგულისხმება, როგორც თქვით, იგივე საერთაშორისო კვლევებით, ყველა მიმართულებაში და ეგ რაც ეხა მაგალითად გუშწარდგენ კვლევებში საუბრობთ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რაც არის, ეს არის ფაქტიურად სკოლის ბოლო კლასების ორიენტაცია მთლიან საგამოცდო სისტემისკენ და ფაქტიურად მოწყვეტა სასკოლო პროგრამისკენ, იმიტომ რომ ჩვენი სასკოლო განათლება ზოგადად როგორც მისი მიზნები მოიცავს თავისთავად მთელი ამ წლების განმავლობაში კომპლექსური ცოდნის მიღებას, ხო? ჩვენ ესე ფრაგმენტულად თუ განვიხილავთ რაღაცას, ხო არ შეიძლება განათლება როგორც ესე წყვეტილი ხაზებივი წარმოვიდგინოთ, ხო? ანუ ის არის ერთიანი ხაზი, სადაც გააზრებულია ყველა კომპონენტი, ყველა მიმართულება და ერთიანობაში უნდა მოქცეს ის ცოდნა, რომელიც ემსახურება როგორც ბავშვის განვითარებას, ისე მერე ხელს უწყობს იგივე საუნივერსიტეტო პროცესის გაგრძელებაში და დღეს რეალურად გვაქვს სურათი, როდესაც როგორც თქვით, გარკვეული პროცესები მართლაც კარგად მიდის სკოლაში, შემდეგ იწყება ერთგვარი, როგორც თქვათ, ორიენტაცია გამოსდებისთვის, თუმცა აქაც იგივე დაწყებით კლასებში საკმაოდ აქტიურად მუშაობთ, ეხა ყოველდღიურ რეჟიმში, იმიტომ რომ ერთი პილოტირებული სკოლის შემდეგ საკმაოდ აქტიურად ეხა მუშაობთ, რომ გაზაფხულიდან 50 სკოლაში გაგრძელდეს, რომელიც იცვლება გარკვეული მიდგომები ბავშვების მიმართ, იმიტომ რომ ესეც დრო მოიტანა საერთაშორისო გამოცდილებაც ამას გვეუბნება, რომ უნდა შევცვალოთ იგივე თუნდაც დაწყებით კლასებში ის მიდგომები, რომელიც ბავშვთან მუშაობას გულისხმობს. ეს ბავშვთან მუშაობაში იგივე იგულისხმება და რასაც ნებისმიერი წარმატებული მაგალითები საერთაშორისო სკოლის გვეუბნება, რომ მეტი ორიენტაცია იგივე აზროვნებითი უნარებისკენ, იგივე გუნდურობისკენ, კრეატიულობისკენ და ნაკლები, თქვათ, ორიენტაცია დასწავლულობისკენ. დასწავლობაში რა იგულისხმება, ხო? უბრალოდ პასიურ მდგომარეობაში რაღაც დასწავლა, უბრალოდ გადაცემა ამ დასწავლელის, როდესაც ხშირად ბავშვი ვერც აანალიზებს კონკრეტულად და ეს ხდება ესე რომ თქვათ დაზეპირების მეთოდით, დაზუთხვას, რომელიც როგორც არამარტო საქართველოში, არამედ ბევრი ქვეყანა დგას იგივე განათლების რეფორმების გამოწვევის წინაშე და ყველა ეს ქვეყანა სწორედ ამას ახსენებს ერთ-ერთ თავად პრობლემას, რომ თუ არ შეიცვალა იგივე და იმიტომ რომ დრომაც მოიტანა, ჩვენც ხო ხედავთ, რომ სრულიად განსხვავებული ბავშვები მოდიან. ბავშვები, რომელიც მოწყურებული არიან ტექნოლოგიების გამოყენებას, სრულიად გაუგებარია სიტყვაზე რატო იგივე არ ჩავთოთ ბავშვები უფრო აქტიურად საგაკვეთილო პროცესში და
მათი ძირითადი мотиваცია იგივე ამ სკოლაში როდესაც უყურებდით ეს არის მონაწილეობა გადაწყვეტილების პროცესებში, გააზრებაში და არა იმაში რომ უბრალოდ ეს რაღაცა ინფორმაცია დავიმახსოვროთ და შევძლოთ. ესეთი მეხსიერება ხო დროებითია, არ არის ორიენტირებული გრძელვადიანად იმ შედეგებზე, რომელიც ემსახურება სწორედ მის განვითარებას და არის დროებით შედეგი, რომელიც ორიენტირებულია რაღაც დავიზეპირეთ, გამოსდა ჩავაბარეთ, როგორც არა მარტო როგორც ვახსენეთ, საქართველოს პრობლემაა ეს ზოგადად. ბევრი ქვეყნაც დგას ამ გამოწვევის წინაშე და ამ კუთხით საერთოდ ბოლო ტენდენციები იმას საუბრობს, რომ უნდა მთლიანად მოდელი შეიცვალოს. აქ გვაქვს ძალიან ბევრი არა მარტო ფინურის, იგივე კორეის, სინგაპურის ფანტასტიკური მაგალითები, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი ხაზი ისა, რომ შემოგვითობითობა, მეტი კრეატიულობა, მეტი ჩართულობა ბავშვების. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით გამოცდების საკითხს და ასევე მასშტაბების საკითხს, უბრალოდ მე მინდა ისევ სისტემაზე კითხოთ პირველ რიგში და შემდეგ აქედან დავიწყოთ ძელობა. მთელი სტრატეგიული ერთ-ერთი სტრატეგიული ხაზი ხარ, რასაც მე გისმენთ თქვენ პარლამენტში გამოსვლის დროსაც და ამ დისკუსიასაც ვადევნებთ თვალყურს ბოლო პერიოდში, ერთ-ერთი სტრატეგიული ხაზი, რასაც სამინისტრო ამბობს, ეს არის განათლების სხვადასხვა საფეხურების ერთმანეთთან დაკავშირება. ეხლა მაგალითად სკოლამდელი განათლება არ არის სისტემაში, განათლების სისტემას არ ეკუთვნის, ხდება მისი რეინტეგრირება. თავარი კითხვა რა არის ამ შემთხვევაში ჩემი თქვენს მიერ შემოთავაზებული რეფორმა როგორ უკავშირებს ერთმანეთს სკოლამდელ სისტემას, საშუალო განათლების სისტემას და საშუალო განათლების სისტემა როგორ უნდა დაუკავშირდეს უმაღლეს განათლებას, იმიტომ რომ ამ დისკუსიაში მაგალითად მე ერთ-ერთი აზრით მოვისმინე, თქვა ერთ-ერთი განათლების ექსპერტი შეელობდა რომ თქვა საშუალო განათლების მიზანი სულად შეიძლება არც იყოს უმაღლეს განათლებისთვის მომზადება მოსწავლეების, არამედ ცხოვრებისთვის მომზადება, ხო ზოგადად. თქვენი ხედვა როგორ აკავშირებს ერთმანეთთან ამ სხვადასხვა გოლს? ძალიან საინტერესო კითხვაა. პირველი მართლაც სიახლე რაც არის, ეს არის სკოლამდელი განათლება, რომელიც უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი мотиваტორი, ანუ მოსამზადებელი იმ პერიოდის, რომელიც ხელს უწყობს სკოლის განათლებას, ანუ ბავშვები გაცილებით მეტი მზაობით შედიან სკოლაში, გაცილებით მარტივი არა მარტო მათი ადაპტაცია, არამედ ფაქტიურად რო ვთქვათ, პირველივე დღეებიდან გაცილებით უფრო მარტივად ყოველგვარი დროით დანაკარგების და მეტი ინტერესით, მეტი ჩართულობით ხდება მათი ჩართვა. ანუ ესე რო ვთქვათ, უფრო სინქრონული გადასვლა ხდება და რასთავარი ეს პერიოდი უკვე აღიარებულია, რომ ასევე ბავშვები 5 წლიდან 4 წლიდან უკვე საკმაოდ დიდი მზაობა აქვთ იმისთვის, რომ გაცილებით მეტი ცოდნა მიიღონ. ამას დიდი დაკვირვებაც არ ჭირდება ყველას, ან შვილები ყავს, ან რაღაც მეგობრის შვილები, რომელსაც ვაკვირდებით და ვხედავთ, რომ გაცილებით დაბალ ასაკში ჩაიწია, იგივე ბავშვების უნარება, რომ მეტი სურვილი, მეტი მოთხოვნილება ინფორმაციის მიღების და არა მარტო მიღების, არამედ გარკვეული ამ ინფორმაციის გამოყენების. ეს ერთი აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ უნდა მოხდეს ეს სკოლამდელი სწორედ განათლების დაკავშირება სკოლასთან, რომელიც როგორც თქვით, ეს გაცილებით მეტ მზაობას აძლევს ბავშვს, ანუ ნებისმიერი ესეთი თქვათ კვლევაც გვაჩვენებს იმას, რომ ბავშვები სადაც აქტიურად არიან ჩართულები სკოლამდელ განათლებაში, სკოლის პერიოდში გაცილებით სწრაფად აღწევენ შედეგებს და მათ შედეგებით გაცილებით მაღალია, როდესაც იწყება უფრო ადრეული ასაკიდან მათი მეტი ორიენტაცია ცოდნაზე, სხვადასხვა ამაში შემოდის არა მარტო საგაკვეთილო, იგივე ჩართულობები, ვიქტორინები და ანუ ბევრი ისეთი თქვათ მეთოდი, რომელიც პირიქით ახალისებს მათ მიერ თქვა ცოდნის მოპოვების თქვა საკითხებს. მეორე რაც თქვენ ახსენეთ, აბსოლუტურად სწორად, ანუ რომელიც გადადის სკოლის განათლებაში, სკოლის განათლების პერიოდში პარალელურად აქ შემოდის ერთი კომპონენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ბოლო კლასებში, იგივე მე-10 კლასიდან, რომელიც ასევე საუბრობთ იმაზე, რომ ეს 9 კლასიდან უნდა 10 კლასამდე უნდა ავწიოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი, იგივე ამასაც საერთაშორისო პრაქტიკა გვაძლევს, რომ ბავშვების ზაობა გაცილებით ნაკლებია. 10 კლასში გაცილებით მათი მზაობა მეტია, როდესაც შეუძლია იგივე არჩევანი გააკეთონ, პროფესიული მიმართულებით გააგრძელონ სწავლა თუ უმაღლესი მიმართულებით. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი, რომ იმიტომ რომ ესე ვთქვათ, საკმაოდ არა დადებითი რეპუტაციით სარგებლობდა იგივე ბევრი პროფესიული სასწავლებელი, სამწუხაროდ საქართველოში, თუმცა ეხლა ძალიან ბევრი კეთდება ამ მიმართულებით, ბევრი პროფესიული პროგრამა იხსნება, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებით, ეხლა მუშაობთ გერმანელთან საკმაოდ აქტიურად, რომ ერთობლივი იგივე სამშენებლო და სხვადასხვა მიმართულებით ერთობლივი პროგრამები რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს, რომ დავეხმაროთ ბავშვებს, რომლებსაც გააკეთებენ არჩევანს, რომ როგორც თქვენ ბრძანეთ, ერთი რომ არ არის თავისთავად აუცილებელი, რომ უმაღლესისკენ დაიწყონ, თქვათ, თავისთავად მომზადება და ნაბიჯის გადადგმა, არამედ იგივე მე-10 კლასიდან შეიძლება დაიწყონ პროფესიულის მიმართულებით
თქვათ გადადგან ნაბიჯი და ამ მიმართულებით რაც შეიძლება სწრაფად აითვისონ პროფესია, თუმცა ეს ხელს არ უჩლის ისეთ სისტემას ვქნით, თუ ისინი მერე გადაწყვიტავენ იგივე ამ პროფესიული დასრულების შემდეგ რომ უმაღლესში გააგრძელონ სწავლა, ანუ მათ ჩაეთვლებათ ის კრედიტები, რომელიც იგივე პროფესიულ სასწავლებელში, ანუ პირიქით ერთი რომ რაც შეიძლება მივცეთ მეტი შესაძლებლობა, რომ ვისაც პროფესიის დაუფლებას ურს ადრეული ასაკიდან შეძლოს ეს, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურა იყოს ამ მიმართულებით, როგორც დედაქალაქში, ისევე რეგიონებში და მეორე, ვინც გადაწყვიტავს თავისთავად, რომ იგივე უმაღლესი მიმართულებით იფიქროს, უკვე ბოლო 2 წელი ეს ის წელია, რომელიც როგორც ვთქვით, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს კომპონენტები, სკოლის კომპონენტი ისევ დაბრუნდეს, ამან აქტიურად დაიწყოს მუშაობა და როგორც ვთქვით, რომ ეს 12 ანუ სრული ესე რომ ვთქვათ, ციკლი წლების მიხედვით უნდა იყოს იმ მთლიან კომპლექსში ათვისებული და არა ისე რომ მხოლოდ გამოცდებისთვის მოხდეს მომზადება, იმიტომ რომ ჩვენც ვიცით რაღაც გამოცდას მე-11 კლასში აბარებდნენ და სრულიად ხდებოდა დაიწყება იმისი, ანუ ყურადღების აღარ მიქცევა შემდეგ წელს უკვე მეორე ამოცანა შდებოდა შემდეგი 4 გადაცდის, ანუ მთლიანად როგორც ვთქვით, რომ ეს სისტემა ისე ავაწყოთ, რომ სკოლამდელი განათლება, სკოლის პერიოდშიო ბოლო პერიოდში იგივე არჩევანის გაკეთება პროფესიული მიმართულებით მოუნდება თუ იგივე უმაღლესის გაგრძელების კუთხით და მერე უკვე გამოსდა თქვათ იგივე რომელიც უმაღლესის წინაპირობა, რომელიც ასევე გაცილებით უფრო ჩვენი აზრით გაცილებით უფრო ლოგიკურად და დალაგებულია იმ კუთხით, რომ სწორი мотиваცია მისცეს და სწორი ორიენტაცია იგივე ადრეული ასაკიდან ტექნიკური მიმართულებით გადაწყვიტავს აბიტურიენტი ჩაბარებას თუ ჰუმანიტარული მიმართულებით და ეს შემდეგ უკვე გადასვლა თქვათ უმაღლეს მიმართულებით და ნუ მე შემდეგი საფეხურები რომელიც თქვენ ახსენებთ. რეფორმის შემუშავების პროცესთან მინდა აქვე გკითხოთ როგორ ხდება, თქვა როგორ ხდებოდა, ან როგორ ხდება ეს რეფორმა მიმდინარეა, ჯერ კიდევ მუშავდება ეს კონცეფცია, საბოლოო კონცეფცია იგივე უმაღლესთან დაკავშირებით. რა ტიპის კომუნიკაცია ჰქონდა თქვენ, ან ვინ იყვნენ ამაში ჩართულები ადგილობრივად, იგივე საუნივერსიტეტო აკადემიური წრეების წარმომადგენელი, ან ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, იმიტომ რომ მე მაგალითად ეგეთი კითხვა გამიჩნდა თავის დროზე, როცა თქვენს მე დაანონსება მოხდა გარკვეული ცვლილებების, რომ მე რჩინა როგორც მოქალაქეს მაგალითად ჯერ პარლამენტში მენახა დებატები ამის შესახებ, რომელიც მოიბავდა გარკვეულ ასე ვთქვათ პროფესიულ ჯგუფებს, ჩართავდა და შემდეგ მე მოხდარიყო გადაწყვეტილების მიღება. ეხლა ჩვენ ვხვდებით ჯერ ვთქვათ დაანონსდა რეფორმა და ეხლა იწყება ამასთან დაკავშირებით დისკუსია. ამ სტრატეგიასთან დაკავშირებით როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი? ეს როგორც ვთქვით, ჯერ ეს პროცესი ეხაც გრძელდება, ხო? ანუ ჯერ ხო რაღაც ჯგუფებთან, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, აი ეს არის მსოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი, აზიის განვითარებული ანუ ფაქტიურად ძალიან ბევრი ექსპერტი ორგანიზაციასთან ქონდა თავისთავად კონსულტაციები ამ კუთხით და გრძელდება ეს რაც თავარი იგივე ქართველ ექსპერტებთან, ათეულობით ექსპერტთან ერთად. ხა მესმის ძალიან აქტუალური თემაა, ძალიან ყველას სურს რომ მონაწილეობა მიიღოს ამაში და ძალიან გვიხარია. ანუ ეს ერთი ეტაპი ხო იმისთვის რომ უფრო ფართო სამშელო გამხდარიყო, ჩვენ ხომ წარმოგვედგინა რაღაცა ხედვა ხო პირველ რიგში, რომელიც იგივე ჩვენი სურვილით მივედით პარლამენტში იგივე დღენახევარი დეპუტატებთან ვასწავლდით. სადაც კითხეს რომ თქვა რა კვლევებს დაეყრდნენით. ხო, რა თქმა უნდა, რომელიც ბევრი ძალიან კარგია. თავისთავად ყველა რაღაცა თქვა კითხვას გააჩნია თავის როგორც პასუხი, ისევე ჩვენი ხედვით გარკვეული დასაბუთება, ასე უნდა მოვისმინოთ სხვისი ხედვები, ანუ მაგრამ პირველი ჩვენი ამოცანა რაც იყო, ჩვენ ხო რაღაც ხედვა უნდა გამოგვეტანა, იმიტომ რომ თუნდაც ბოლო წლები რო გავიცეთ, რამდენს საუბრობთ ხო ამ რეფორმაზე, ხო? კომპლექსურად ვიღაცამ ხო უნდა თქვას, ან ერთხელ დადოს, რომ აი, მოდი ჩვენ ესე ვფიქრობთ და ვიმსჯელოთ. ვიმსჯელოთ, გადაწყვეტილებები ერთად მივიღოთ, ხო, მაგრამ ჯერ ხო რაღაცა ჯგუფთან ერთად უნდა შეიმუშაოს ხედვა, წარმოადგინო და მერე დაიწყო და არა ისე რომ თქვათ გაუთავებლად ამ წლების განმავლობაში რაც საუბრობთ, რომ აი ამისულება ამას გამოიწვევს თუ არა. ამიტომ ჩვენი ხედვა იყო რომ იგივე საერთაშორისო გამოცდილებით, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ქართველ ექსპერტებთან მოგვეძადებინა პირველი ვერსია, რომელიც იქნებოდა ჩვენი ხედვა კომპლექსურად როგორ ხედავთ ამ გარდა ამ ხედვისა წარმოადგენ გეგმა წლების მიხედვით პარალელურად როგორ უნდა განხორციელდეს, რომელიც იგივე მაგალითად დღესაც გრძელდება, აი მაგალითად ამ კვირაშიც და იქით კვირაშიც ძალიან აქტიურად მუშაობთ უნივერსიტეტებთან მაგალითად დაფინანსების მოდელზე, როგორ უნდა შეიცვალოს. ანუ ეს არის მუდმივი პროცესია, ხო? ანუ ჩვენ ეხლა ფაქტიურად არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ დაუშვათ ისეთ შეცდომები, რომელიც თავისთავად იქნება დამაზიანებელი სისტემის. ამიტომ როგორც თქვით, ერთია, რომ ჩვენ ამ თვეების განმავლობაში, 3 თვის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ, რომ შეგვემუშავებინა ხედვა, ამიტომ არ დავარქვით ამას, თუმცა დოკუმენტი
გარკვეულად ამის რაღაც შავს თუ დრაუთ ვერსიას დავარქვეთ, ამისი არსებობს რეფორმის, მაგრამ თქვით რომ მოდი წარმოვადგინოთ ეს ხედვა, გავაგრძელოთ იგივე კონსულტაციები, იგივე მეცნიერების მიმართულებით ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, აქაც ჩვენი ხედვა გვაქვს, აი ხა მაგალითად თქვა კონკრეტული გეგმებით ამ კუთხით რომ ნაბიჯები და ის ხედვა როგორ უნდა ჩამოვიყალიბოთ, იმიტომ რომ თუ ოდნავ არ გადაუხვიეთ თქვა იგივე რამდენიმე ხო რომელიც მაგალითად სიტყვაზე ამ კუთხით მეცნიერების კუთხითაც ფიქრობთ რომ წლების განმავლობაში ხო რეალურად ჩვენ ხედავდით რომ იყო მომენტი როდესაც ну რაღაც არ ვიცი მიზეზების გამო ამაზე არ ვისაუბროთ, მაგრამ ერთ დღეში მოხდა ფაქტიურად ინსტიტუტების მთელი მეცნიერების ფაქტიურად რომ თქვა უხეშად რომ გაწირვა, იმიტომ რომ დაიხურა ყველა ინსტიტუტები, ზოგი შეუერთდა გარკვეულ ინსტიტუციებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფაქტიურად ლიკვიდაციას უდრიდა და დღეს მივიღეთ ის რომ მაგალითად საუბრობთ იმაში რომ მეცნიერებაში მაგალითად ისეთი სკოლები რომელიც იმას პოსტსაბჭოთა ქვეყანაში კი არა რეალურად საერთაშორისო დონის სკოლები ქონდა როგორც იყო ფიზიკა, მათემატიკა, უზარმაზარი ფსიქოლოგია, უზნაძე სკოლა რომელიც ერთ-ერთ უზარმაზარ სკოლად ითვლებოდა ჩვენი მათემატიკის სკოლა რომელიც მართლა ტოლს არ უდებდა ხო ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ რეალურად ხო მეორე საკითხი ჩნდება ხო დღეს რო გვიკვირს რეალურად და საუბრობთ იმაზე განათლება აქამდე როგორ მივიდა ხო აი რა მიზეზები იყო ხო კიდე ძალიან მართლა ის არის იგივე ბევრი პედაგოგის, ბევრი სკოლის დამსახურებაა, რომ ეს ყველაფერი კიდე შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხო ამ წინა წლებში ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ არ ყოფილიყო მეცნიერება. არ ყოფილიყო ის მეცნიერება ინსტიტუციების, კვლევების გარეშე, საერთაშორისო კავშირების ბიუჯეტს გარე რეალურად ხო არ არსებობს, ხო? მაგრამ რამდენად არის ეს რესურსი თუ დაიკარგა ის ტრადიციები? კი ბატონო, აი ეხლა ძალიან კაი კითხვა და აი ძალიან ეხლა ერთ-ერთი აქტუალური თემა ამ რეფორმის ფარგლებში რაც მუშაობთ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვჯერა და არც არსებობს ამის პრაქტიკა, რომ მაღალი დონის განათლების მიღწევა მეცნიერების გარეშე არ არსებობს. თქვენ ვერ იპოვეთ ერთ ქვეყანას. ხადი ეს არის განათლების წარმოების საშუალება. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მაგალითად ორ ფაქტს გეტყვით, არის ქვეყნები ძალიან მდიდარი ეკონომიკით, მაგრამ ნაკლები იგივე სამეცნიერო განათლებაში ტრადიცია, სადაც მილიარდები იხარჯება განათლებაში, მაგრამ შედეგი არის ძალიან დაბალი. რატო? იმიტომ რომ არ არის ეს ტრადიცია მეცნიერების, ანუ ეს არის თამდები პროცესი. იგივე, როდესაც ვლაპარაკობთ პარალელურ რეჟიმში რა უნდა გავაკეთოთ, აი მაგალითად ეხა სხვადასხვა პირველად ვაჟღერებთ ამაზე, ეხა აი ამ დღეებში უნდა გაგვიჟღერებინა, რომ ფიქრობთ, რომ ძალიან აქტიურად ამ მეცნიერების თემაზე, მაგალითად, რას თქვენ ახსენებთ, გვყავს თუ არა ეს? მე ძალიან ბევრი მეცნიერია უცხოეთში წასული ქართველები, რომელიც ძალიან ბევრი წარმატებულია, იგივე ვიცით, ცენტრში, იაპონიაში, ამერიკაში ძალიან ბევრი წარმატებული ქართველი ყავს. ეხლა მაგალითად ფიქრობთ, რომ დაახლოებით 28, 29, 30 მარტისთვის ესეთი პირველი სამეცნიერო ფორუმი მოვაწყოთ საქართველოში, ასევე დავპატიჟოთ იგივე ჩვენი ქართველი მეცნიერები, ზოგი ვინც ჩამოვა, ზოგი შეიძლება იგივე სხვადასხვა ტექნიკური საშუალებებით ჩაერთოს, იგივე ქართველი მეცნიერები, ის ინსტიტუციები, რომელიც მეტნაკლებად შეგვჭა, რომ იგივე რას თქვენ ახსენეთ, რომ ვიმსჯელოთ, რომ რა როგორ უნდა განვავითარო. ვიმსჯელოთ ოღონდ იმაზე, რომელიც იგივე ხედვაში ჩვენ საუბრობთ, რომ უნდა განისაზღვროს პრიორიტეტები. თორემ ჩვენ თუ არ ჩამოვაყალიბეთ იგივე მეცნიერებაში პრიორიტეტები ძალიან რთულია დღეს რაც გვაქვს 92 დიდ ქვეყნებს უჭირს ამის განვითარება. იგივე პერსპექტივაში როგორ უნდა დავინახოთ რომ პრიორიტეტებთან ერთად ეკონომიკასთან როგორ გქონდეს მეცნიერებას. იგივე განათლებას. აი მაგალითად ეხლა ძალიან აქტიურად ვემზადებით რომ პირველი ესე ძალიან დიდი სამეცნიერო ფორუმი გვინდა ყველა იმ ადამიანის მეცნიერის მონაწილეობით რომ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებზე ვიმსჯელოთ იქ ჩვენი რაღაც ხედვაც გავაცნოთ იმათ მოусმინოთ მაგრამ ერთად ჩამოვყალიბდეთ რომ იმიტომ მართლა დრო არ აქვს ჩვენ თუ გვინდა სწრაფი შედეგები მეცნიერებაში კი არ ვამთ იგივე განათლებაში ხო რაც ვახსენებთ რომ ფაქტიურად რაც მეცნიერებასთან მიმართებაში რეალურად რაღაც ნაბიჯები გადაიდგა. იგივე თქვა პედაგოგების მომზადების მიმართულებით. შეიძლება ის პედაგოგიური ინსტიტუტი, რომელიც ქონდა განახლებას, ვერცვლებებს საჭიროებდა, მაგრამ დღეს მივიღეთ ის, რომ ეს ინსტიტუცია აღარ არსებობს, ხო რეალურად. ანუ ეს რომ გავაანალიზოთ უკანა პერიოდები, რომელიც გრძელდებოდა, ხო? იგივე ბიუჯეტის და დაფინანსება, რომელიც წინა წლებში იგივე მეცნიერების კუთხით რამის ძალიან მიზერზე იყო, ხო, დაყვანილი. ანუ ფაქტიურად დღეს რო გვიკვირს, რომ როგორ მივედით ამამდე, ამას ძალიან მარტივი პასუხებია.
ამისთვის მარტო თავისით კი არ მივიდა ეს ყველაფერი. გარკვეული ნაბიჯებიც გადაიდგა იმისთვის, რომ ესეთ ნეგატიურ შედეგებამდე მივსულიყო. მე აღარ მოვყვები კიდე დეტალებს, რომელსაც კიდე ბევრი ეს. იგივე თქვა, თესეულში რაც ხდებოდა, სხვა ინსტიტუტებში რაც ხდებოდა, ხო, ეს ხო გახსოვს ყველას. მაგრამ ეხლა რაც თქვით, ეხლა ეს კომპლექსური ხედვა, რაც ჩვენ ვახსენეთ და კარგია, რომ ბევრი დისკუსია, ბევრი ის არის, რომელიც წარმოიშვა ამ კუთხით, მაგრამ რაც თავარი ერთი რაც გვჯერა არის ადამიანი, რომელსაც ყველას გვინდა რომ ეს სფერო წინ წავწიოთ, შედეგებისკენ მივიდეთ, მაგრამ ამ შედეგებისკენ წინსვლასაც როგორც ვთქვით, აქ ის ფორმა, რომელიც არის დიალოგის ფორმა, მსჯელობის ფორმა და მხოლოდ ასე ამის მიხედვით უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადაყმა. მოდით რომ გავყვეთ საფეხურებით, ხო? თქვა განათლების სისტემას, ამ წუთას ცოტა ხნით გვერდზე გადავწევთ, თუმცა მნიშვნელოვანია სკოლამდელი განათლების საკითხი და სკოლიდან დავიწყოთ საუბარი. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სკოლამდელი განათლება, რომ გადმოდის განათლების სინამდვილეში, იმიტომ რომ ის აქამდე გულისხმობდა იმას, რომ ბაღს ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ იმისთვის, როცა მშობელი დაკავებულია, სადაც აიყვანოს ბავშვი, ხო? და არა ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე და ამის ცვლილება, ამ მიდგომის ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა დაველოდებით იმ კონცეფციას, რომელიც მოგცემს უფრო მეტი მსჯელობის შესაძლებლობას. თქვენ ახსენეთ საერთაშორისო გამოცდილება, თქვენ ახსენეთ საერთაშორისო ორგანიზაციები. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა განათლების, საშუალო განათლების სივრცეში, რომელიც ბოლო წლებში იქნა ჩატარებული, იყო მაკინზის კვლევა, ალბათ იცნობთ ამ კვლევას, ხო? ის გულისხმობდა იმ მაგალითებს, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში იყო წარმატებული მაგალითები. იგივე სინგაპური ახსენეთ, თქვენ ფინეთის მოდელი ახსენეთ და ასე შემდეგ. ყველა ამ შემთხვევაში ერთსა და იმავე გზაზეა საუბარი მაკინზის კვლევაში. ამ მოცემულობაში, რომელსაც ქვია განათლების კომპლექსური რეფორმა და თქვენს გამოსვლაშიც პარლამენტშიც მუდმივად იყო საუბარი იმაზე, რომ უნდა მოხდეს სკოლების დეცენტრალიზაცია, ვთქვათ, გადატანა ამ მართვის სადავეების ადგილობრივ ლოკალურ დონეებზე. მე მინდა კითხოთ, აი ამ კვლევიდან გამომდინარე, რომელიც ახლა ვახსენეთ, შემდეგ შემიძლია ვთქვათ ამის კონკრეტული ელემენტის მოყვანაც. დეცენტრალიზაცია ეს არის გრძელვადიანი მიზანი, რომელსკენაც უნდა ვიაროთ, თუ ეს არის პირველადი ამოცანა დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ეს კვლევა ყველა მათგანი საუბრობს იმაზე, რომ პირველ ეტაპზე იმისთვის, რომ იმ მდგომარეობის დასაძლევად, რომელშიც იმყოფებოდნენ ის სკოლები, ყველა მეერთსა და იმავე გზას მიმართა და ეს იყო ცენტრალიზაცია პირიქით. ანუ მასწავლებლების თითქმის ბოლომდე დატრენინგება და სცენარების გაწერა თუ გაკვეთილები როგორ უნდა ჩაეტარებინა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? საერთო სტანდარტების შემუშავება და ცენტრალური მართვის მეთოდებით მიყვანა იქამდე, როდესაც კვალიფიკაცია გაძლევს უკვე დეცენტრალიზაციის შესაძლებლობას. კი ბატონო, აქ ერთი არის, რა თქმა უნდა, პროცესი არის, რამდენიმე რომელიც პარალელურად უნდა მიმდინარეობდეს. მაგალითად ცენტრალიზაციას გააჩნია მე ცენტრალიზების წონას კიდედ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, აქ უნდა განვასხვაოთ. ანუ ზედმეტი ცენტრალიზაცია, რომელიც ფაქტიურად რამის ყველა გადაწყვეტილებაზე ხდება ცენტრალიზებულად მიღება, ხო, ანუ რის ცენტრალიზებაზე შეიძლება ვისაუბროთ აქ. მაგალითად ცენტრალიზებაზე გეთანხმებით აბსოლუტურად, ეს არის მეთოდური მასალები, პედაგოგების გადამზადება, კვალიფიკაცია, რაც ესე ცენტრალიზებულად იგულისხმება თავისთავად და ეს უნდა გაძლიერდეს ცენტრალიზებული ხარისხის კონტროლი. ხარისხის კონტროლი, რომელიც კონტროლი ცუდი ისა, უფრო შეიძლება მხარდაჭერა, ან ესეთი იმითი, ხო, რომელიც შემოწმება ვაუხლებთ ის. ანუ რეალურად ვამბობთ იმას, რომ ხო, ანუ საერთაშორისო დასავლური გაგებით დღეს ხარისხის მართვა არა კონტროლს, არამედ თქვათ ესე ვთქვათ, ხელშეწყობას გულისხმობთ, ანუ გრძელვადიან თუ ესე ვიგულისხმოთ. მეორე, რაც აბსოლუტურად სწორად თქვენთ, არ უნდა იყოს სერვისები, რომელიც ცენტრალიზებულად მიეწოდება, იგივე რომელიც გაეწევა. ეს არის მეთოდური, აი 50 სკოლაში რომ საუბრობთ ახლა ამ რეფორმაზე, ახლა მუშაობთ აქტიურად, რომ ცენტრალიზებულად ის ტრენერები, რომელიც ყავს ამ რეფორმის სპეციალისტები, ახალი მიდგომის სკოლაში, ამ საგაკვეთილო სისტემის, რომელიც ცენტრალიზებულად დაეხმარებენ დაწყებით სკოლის იგივე პედაგოგებს, სადაც პირველი მეოთხე კლასი, სადაც ეს განხორციელდება 50 სკოლაში, რომ იგივე ტრენინგების, მეთოდების, როგორ ჩაატანონ ეს, ანუ რომელიც აბსოლუტურად გეთანხმებით ცენტრალიზებულად ხდება. ეს არის ერთი კომპონენტი. ამის პარალელურად, რომელიც მნიშვნელოვანი ნაბიჯია და იგივე ფინური მოდელი, ნებისმიერი მოდელიც რაც ამბობს, ეს არის, რომ თუ სკოლა, იგივე დირექტორი, სკოლა როგორც ძლიერი ერთეული არ გავხადეთ და ფინეთზეც რო არ ვისაუბროთ, მაგალითად საქართველოს რამდენი ესეთი კარგი მაგალითი ყო.
დღეს როგორიც არის იგივე კომაროვის სკოლა, ვეკუას სკოლა, ბევრი სახელმწიფო სკოლა, მათ შორის კერძო სკოლები, ხო? ეს ხო ცენტრალიზებული გზით არ მიღწეულა, ხო? თუმცა იქ სერიოზული პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ საკმაოდ დიდი უთანასწორობაა სკოლებს შორის. კომაროვის სკოლა, რასაც აწვდის, იმასთან შედარებით რეგიონის რომელიმე სკოლა. სხვა კუთხით ვამბობ, რა კუთხით, რომ ბევრი სკოლა, იგივე ეს კერძო იქნება, ბევრი სახელმწიფო სკოლა გვაქვს ესეთი, რომელიც მიაღწია წარმატებას იმითი, რომ ის თვითონ როგორც ლიდერი, როგორც დამოუკიდებელი იყო ძლიერი, ჩამოყალიბდა. ანუ ჩვენი გრძელვადიათ მიზანი არის თავისთავად როგორც თქვენ ახსენეთ აბსოლუტურად რომ გარკვეული სერვისების მიწოდება ცენტრალიზებულად რომელიც დაეხმარება მათი კვალიფიკაციის გაზდას ეს იგივე იქნება სხვადასხვა ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა პროექტების განხორციელებას მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ თუ ხელი არ შეუწყეთ რომ სკოლა როგორც დამოუკიდებელი ძლიერი ერთეული არ ჩამოყალიბდა როგორც დამოუკიდებელი თავისთავად გრძელვადიანი ამ შედეგების მიღწევა იქნება ძალიან რთული. თქვენი გეგმა მოდით რამდენიმე კითხვას Facebook-იდან ჩვენს მაყურებელს რომ არ ვალოდოთ დიდხანს ისე დამაზუსტებელი კითხვებია პრინციპში ანუ სახელმძღვანელოებს ეხება მაგალითად სასკოლო სახელმძღვანელოებს თუ იქნება მათი გადახედვა როცა ვთქვათ არის ხოლმე შემთხვევები როდესაც საკმაოდ რთული შინაარსი ვთქვათ ბავშვების არის თვალისწინებს ის ბავშვების უნარებს და ასე შემდეგ რაღაც გარკვეულ სეგმენტებში ასეთიც არის მათ შორის მოდით აქვე მეორე კითხვა არის იქნება რაღაცა ესე ერთად უპასუხოთ ამას ყველაფერს ხომ საუბარი იყო ასევე მე-12 კლასის გაუქმებაზე რამდენად ფიქრობს ამას აბსოლუტურად სწორი ინფორმაცია არა რამდენად ფიქრობს ამაზე სამინისტრო თუ არის ასეთი საკითხი განიხილება ბოლო კითხვიდან დავიწყებ თუ შეიძლება ანუ პირიქით ფიქრობთ იმაზე რომ რაც შეიძლება გავაძლიეროთ რომ მე-12 კლასში დაახლოებით იმას დაემსგავსება თუ შეიძლება ასეთი საკითხი შემოვალ როცა გამოცდების გაუქმებაზე ვისაუბრეთ ჩვენ თქვით რომ ამ გამოცდებმა თქვათ აიღეს და სკოლა დააცარიელეს და იმიტომ გავაუქმეთ. და მაშინ გამოდის რომ მე-12 კლასიც უნდა გავაუქმოთ, იმიტომ რომ ისიც დაცარიელდა იქ არ ხდება თქვათ სიარული. მე ვიყავი ბოლო გამოშვება, როდესაც 11 კლასი არსებობდა და ჩემთვის არ ყოფილა სასკოლო გამოცდები. თუმცა მე-11 კლასი მაინც დაცლილი იყო. არ არსებობდა გამოცდები, მაგრამ სკოლაში მაინც დიდად არ დადიოდნენ. ანუ იქნებ სხვა მიზეზი არგუმენტი, რომელიც გამოცდებს ბრალდება თითქოს რომ თქვათ აპათია მოსწავლეების ამის გამო არის სკოლაში არ დადიან. რამდენად ძლიერი არგუმენტი. ჩემთვის არ ყოფილა, მაგრამ მაინც არ დადიოდა. აქ არგუმენტი ისაა, რომ მაგალითად თქვენ ბოლო იმაში რამე ქონდათ ჩასაბარებელი? არა. არა, და აი მაგაშია ზუსტად. დღეს ასწავლო გეგმა დღესაც მოიცავს მაგალითად მე-12 კლასში, როგორც ბავშვის შეფასებების მიღებას, იგივე ტესტებს, როგორც სასკოლო დონეზე, როგორც საუბრობთ, ხო? ეხლა თავისთავად თქვენ თუ არც ცენტრალიზებული გამოცდა გაქვთ, არც არავინ სიტყვაზე არც არავინ მოგიკითხავთ, ეხლა უხეშად რომ ვთქვათ, ბოდიში და არც არავინ არ გახსენდება შესაბამისად გამოცდების ბრალდება. რა თქმა უნდა, ანუ რეალურად დღევანდელი სასწავლო პროგრამაც მოიცავს იმას, რომ მე-12 კლასში უნდა ტარდებოდეს უბრალოდ ამის აქცენტის გადატანა მოხდა უკვე ან ცენტრალიზებული გამოცდების და ამან გამოიწვია სწორედ ამის სტატუსის დაცვა. ამიტომ პირიქით ჩვენი მიზანი არის მაგალითად მე-10 კლასში ვიზრუნოთ, რომელიც მნიშვნელოვანია თქვათ ამ კუთხით რომ გავაძლიეროთ, რომელიც შეფასების ერთი კომპონენტი იქნება და თავისთავად ბოლო კლასში, რომელიც ასევე დამამთავრებელია. ჩვენ თუ სკოლას სტატუსი არ აუწევთ, ჩვენ თუ არ მივეცით ის უფლებები, ჩვენ თუ არ დაუბრუნეთ სკოლას ის უფლებები, ხო? ანუ ჩვენ რეალურად გქონდა რა, ხო, იგივე რომ გავიხსენოთ, იყო ეტაპი, როდესაც სკოლის დამამთავრებელი გამოცდა ვარდებოდა, იგივე მეც მახსოვს, როდესაც ინტენსიურად კი არა, ამის დღეს არ ვაცდენდით, იმდენად მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ იყო დამამთავრებელი სკოლის გამოცდა, როდესაც სკოლის დამთავრება იყო სწორედ ამას დამოკიდებული, მაგრამ მეორე იყო პარალელურად ამისი იგივე გამოცდები, რომელიც უმაღლესისთვის. ეს რეალურად ხელს არანაირად არ უშლიდა რეალურად. მაგრამ სკოლას ჰქონდა ის ფუნქცია, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ თუ სკოლიდან ფუნქცია გადავიტანეთ გარეთ, რომ რაღაც სხვა მიზანს უნდა ემსახურებოდეს, ხო? თავის რომელიც განაპირობებს იგი სკოლის დამთავრებას, ხო? იგივე სკოლაზე აქცენტის გაკეთება საკმაოდ რთული იქნება და ვერ შევძლებთ ვერასდროს ამის გაკეთებას, ხო? მოკლედ რომ შევეხოთ სახელმძღვანელოებს, რაც დასმული იყო კითხვა და შემდეგ გადავიდეთ. სახელმძღვანელოების მიმართულებით სექტემბერში გადაიდგა ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც პირველი მე-6 კლასით გულისხმობდა გაუმჯობესებას. ამ გაუმჯობესებაში მეტნაკლებად რაც შეიძლებოდა იგივე სასწავლო მასალებით აღარაფერს ვამბობთ, რომ უკვე თითქმის საერთაშორისო სტანდარტების იგივე წიგნებია, რომელიც შემცირდა დაახლოებით 3 წონაში გაცილებით ვიზუალი უკეთესი აქვს, ხარისხი უკეთესი აქვს და გვახსოვს ჩვენ რაღაც ის სპორტული მონაცემები უნდა ქონოდა ფაქტიურად, ბავშვს რომ
შეძლებოდა ამის ტანება, რომელიც ეხა პირველი და მე-6 კლასის ჩავთვლით ეს შევძელით. ეხა გაგრძელდება ეს პროცესი, წელსაც იქნება მე-7 კლასის ისა განახლება და შემდეგ წელს უკვე მთლიანად განახლდება, რომელიც როგორც მასალის კუთხით გულისხმობს, ასევე შესაბამისად რომ სხვა სტანდარტზე გადავიდეთ, იგივე წიგნების კუთხით, რომელიც განსხვავებულია. აქაც დრო დაჭირდება განათლებაში ფაქტიურად ვსაუბრობთ, ეხა იმდენი პრობლემაა დაგროვილი წლების განმავლობაში, ფაქტიურად ვერც ერთ საკითხს ვერ ვიპოვით, პირდაპირ ვაღიაროთ. სახელმძღვანელოები, პედაგოგები, ინფრასტრუქტურა ერთ გამართულ თემას ვერ ვიტყვით, რომ სადაც ვართ ვყარათ. თავარი რა არის, რომ როგორც თქვით, რომ რას თავარია ჩამოვიყალიბოთ ის ხედვა, საით მიმდივართ. ეს ხედვა იყოს, როგორც თქვით, ეს მაქსიმალურად ერთ კონცეფციაზე და შეთანხმებულ კონცეფციაზე აგებული და ყველა მიმართულებით დავიწყოთ იმ თანაბარი ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ თუნდაც აი ხა ერთ-ერთი საკითხი ინფრასტრუქტურა რაც ვახსენეთ, ამასაც მართლა წლები ჭირდება პირდაპირ ვაღიაროთ, რომ მთლიანად საქართველოში ის გამოსწორდეს. სამჯერ გაიზარდა თითქმის ბიუჯეტი, რომელიც ხა სამჯერ მეტი ინფრასტრუქტურა უნდა, მაგრამ ესეც კიდე არაფერია, იმდენად ბევრია კიდე გასა. თავარი არის რომ ავიღოთ ორიენტაცია და რას თავარია? ეხა იგივე განახლებულ სასკოლო პროგრამაზე რომ საუბრობ და იმაზე რომ რაც შეიძლება სწრაფად დავინახოთ შედეგები. აი რამდენად უკვე ამ ნაბიჯებს რასაც ვთქვათ, რამდენად მოაქვს ეს შედეგები და არ იყოს წლებზე დამოკიდებული ის რომ აი მოდი დავალოთ. არა, კი, პროცესი იქნება ხანგრძლივი, მაგრამ შედეგები უკვე გარკვეული შედეგები რაც შეიძლება ადრე უნდა დავინახოთ. აი საშუალო განათლება ცოტა უფრო დიდი სურათს შევხედოთ. ხო, აი მას შემდეგ რა ჩვენთან საქართველოს შემოვიდეს კაპიტალიზმი, ხო, ეს ახალი ეს ვთქვათ წესრიგი, ხო? აღმოცენდა კერძო სკოლები, ხო, რომლებიც იქცენ შემდეგ წლების განმავლობაში იქცენ საკმაოდ პრესტიჟულ სკოლებად, ხო? შემდეგ გარკვეულმა ვთქვათ ინდივიდებმა, ორგანიზაციებმა, რომლებსაც ჰქონდა დიდი კაპიტალი, ისარგებლენ იმით, რომ სახელმწიფოს ჰქონდა საკმაოდ სუსტი ფინანსური ინტერვენცია, ხო, განათლების სფეროში და შემდეგ იყო ასეთ დიამეტრულად განსხვავებული სიტუაცია არის უკვე კერძო სკოლებში და საჯარო სკოლებში. ანუ კერძო სკოლები უფრო მეტად ვთქვათ რაღაცა ეფექტური დისციპლინით, ვთქვათ რაღაცა უკეთესი ინფრასტრუქტურით, ან ვთქვათ კვალიფიცირებული პედაგოგები, რომლებიც უფრო მეტ ანაზღაურებას იღებენ და შემდეგ ქმნიან ისეთ გარემოს, სადაც ისინი ვთქვათ გარკვეულ უნარებს, გარკვეულ ცოდნას ზენენ მოსწავლეებს, რომლებიც შემდეგ მათ ამ კონკურენტულ გარემოში გამოუადგებათ. მეორე მხრივ ეს საჯარო სკოლა, რომელიც ვერ იძლევა ასეთი ტიპის პრესტიჟულ, ასე ვთქვათ, განათლებას, საჯარო სკოლის მოსწავლეები თითქოს რაღაცა მსხვერპლი არიან. აი მთელი პოსტსაბჭოთა ტრანსფორმაციის მანძილზე აი ამ რაღაც დარვინისტული თითქოს წესრიგის, ხო, რაღაცა ისინი მათ არა აქვთ ის შესაბამისი ცოდნები, რაღაცა რომლითაც შეიძლება გადარჩნენ აი კაპიტალიზმის ბაზარზე, ხო? გარდა ამისა არის ესეთი რაღაცა თითქოს სეგრეგაციაც არის, ხო? იმიტომ რომ აი ეს კერძო სკოლები არის რაღაცნაირად უფრო კულტურული და სოციალური სივრცესა და ცოტა სხვა სოციალური ფენის ბავშვები, მოსწავლეები ურთიერთობენ ერთმანეთთან, ხო? ანუ მარტივად რო ვთქვათ, კერძო სკოლებში უფრო მეტად მიდიან ისინი, ვისაც აქვს უფრო მაღალი ფინანსური მდგომარეობა, ყველა დანარჩენი მიდის საჯარო სკოლაში. ეს არის ის სეგრეგაცია, რომელიც ძალიან ალბათ მაშინ როდესაც ევროპაში აქცენტი გეთდება უბრალოდ ხო საჯარო სკოლებზე და არა იმდენად კერძო ასე ვთქვათ საშუალო სკოლებზე. რამდენად არის პრიორიტეტი დღეს სახელმწიფოსი და თქვენი ის რომ საჯარო სკოლა გახდეს პრესტიჟული და ყველა არ მიდიოდეს ამ კერძო სკოლაში. ყველა ვისაც სახელმწიფო მოხელეების შვილები პირველ რიგში არა მარტო ბიზნესმენები და ასე სახელმწიფო სკოლებში. აი ძალიან კარგი კითხვაა და აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ. რომ არ უნდა იყოს კი არა პირიქით შիր შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფო სკოლები გაცილებით უკეთეს სტანდარტიც უნდა დავდოთ. აი ერთ მაგალითს მოვიყვან, უბრალოდ რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. ბოლო პერიოდში სკოლები რაც გაიხსნა, მე პირადად მე არა ბოლო პროცესში რაც ვესწრებოდი და იგივე გახსნაზე, აი მაგალითად გვაქვს მიასე სკოლა თბილისში, რომელიც რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და ბევრ კერძო სკოლას შეშურდება, ისეთი ინფრასტრუქტურაა. რომელიც ჩიგნით არის. აი ერთ-ერთი კიდე ესეთი სკოლა იყო, მაგალითად კასპის სკოლა, რომელიც ესეც რამდენიმე თვის წინ გაიხსნა, მე თუ არ ვცდები ნოემბრის ბოლოს, რომელიც მართლა ბევრ კერძო რეგიონში არ ვამბობ, ზოგადად ბევრ სკოლას შეშურდება ეს ანუ ჩვენი მიზანი არის გვესმის, რომ როგორც ვახსენეთ, ძალიან ბევრი რესურსი ჭირდება იმას, რომ გადავჭერთ, მაგრამ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ჩვენ უნდა დავდოთ ახალი სტანდარტების სკოლები. კიდე ერთ მაგალითს ვიტყვით, აი ჩვენ ეხა მარტში დავიწყებთ მშენებლობას ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, დავაანონსეთ დიდიღომში მეცნიერების და განათლების ქალაქი, რომელიც არის 15 ჰექტარზე, ფაქტიურად სრულიად ახალი სტანდარტის სახელმწიფო სკოლა, იქ არის დაახლოებით თუ არ ვცდები 1200-1500 ბავშვზე მეგა სკოლა და სრულიად სხვა კონცეფციაზე, იქ არის
მაღალ კლასები ცალკე მენეჯმენტის და სხვა იმაში სწავლობენ, დაბალი კლასები ცალკე, ეს კიდე სრულიად დასავლური მიდგომა, რომელიც განსხვავებული. ინფრასტრუქტურა არის, დღესაც პროექტებს გავდიოდით, როგორი პროექტს უნდა აშენდეს, ესეთი მაგალითად რაც ბოლო ისინი ვნახეთ, კერძო სკოლები არ არსებობს ესეთი და იქ არის თქვა იგივე კომაროვის ფილიალი, მეცნიერების ლაბორატორია, ფიზიკა, ქიმია, ტექნოლოგიები, რომელიც ბევრ კერძო ანუ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ახალს რაც გავაკეთეთ, მაქსიმალურად უნდა მოხდეს რეაბილიტაციების, მაგრამ უნდა დავდოთ მაღალი სტანდარტი, იმიტომ რომ როგორც თქვენ ახსენეთ და იგივე ეს ინფრასტრუქტურას ეხება თუ სხვა კომპონენტებს ეხება არ უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ეს, იმიტომ რომ არ უნდა ითვლებოდეს ესე რომ სახელმწიფო სკოლა, თქვა სიტყვაზე, როგორც ინფრასტრუქტურულად იგივე ტექნიკური ამიტომ დავიღეთ ორიენტაცია ესეთი კუთხით, რომ ახალი სკოლები რაც აშენდება და დაახლოებით წელს ფიქრობთ, რომ სავარაუდოდ მთელ საქართველოში 40-მდე სკოლის შენებლობა უნდა დავიწყოთ, რომელიც უნდა იყოს ძალიან მაღალი ხარისხის სტანდარტით და ფაქტიურად რო ვთქვათ, აი რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო სკოლები თავის სტანდარტით და როგორც ვთქვით, აი ეს ბოლო სკოლები რაც გავხსენეთ, აი შეიძლება ნახოთ, მართლაც უნიკალურია ეს სკოლა თავისი იმითი ინფრასტრუქტურით და როგორც ვთქვით, მეორე შინაარსობრივ ნაწილში კომპონენტში, რაც იგივე როგორც ვთქვით, რომ ეხა 50 სკოლაში შევდივართ, რომელიც სრულიად განსხვავებული მოდელია პედაგოგთა მუშაობით, მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ არ უნდა იყოს ესე, რომ სახელმწიფო არ უნდა ითვლებოდეს, რომ სახელმწიფო სკოლები ესა პირიქით უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ამ დროში, როგორც ინფრასტრუქტურის პედაგოგებით იგივე ანაზღაურების კუთხით, რაც თქვენ ახსენეთ, იმიტომ რომ აქ არც გვაქვს ჩვენი ხედვები, რომელიც მაისში იგივე პედაგოგების კუთხით უკვე ვახსენეთ ის სიახლეებს, რასაც გეგმავთ, რომელიც გვექნება, მაგრამ ის რაც თქვით, რომ მოდით, რაც ახალს გავაკეთეთ. იქნება სკოლები, სადაც რეაბილიტაცია ჩაუტარდება, როგორც თქვით, შეუძლებელია რომ ერთ დღეს ფაქტიურად ამდენი სკოლა, რაღაც 2000-ზე მეტი სკოლა ერთ დღეს ფაქტობრივად ნულიდან აშენდეს, მაგრამ როგორც ვთქვით, სადაც ახალი აშენდება, უნდა აშენდეს მაღალი სტანდარტებით, მოხდება სკოლების რეალიზაცია, მაგრამ გრძელვადიან პერიოდში ფიქრობთ, რომ დაახლოებით რამდენი ალბათ 1-4 წელი მაინც დაჭირდება, რომ თლიანად ყველა პრობლემა გადავჭროთ. იმიტომ რომ პირდაპირ ვთქვათ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმის გაცნობია, რომ პრობლემები ძალიან ბევრია დღეს იგივე სკოლების ინფრასტრუქტურაში, დედაქალაქშიც, რეგიონებშიც. საჭიროებს ბევრი სკოლა რეაბილიტაციას, ელემენტარულ პირობებს ვერ აკმაყოფილებს, სამწუხაროდ ბევრი სკოლა, იგივე სანიტარია იქნება, ჰიგიენა თუ ესეთი კუთხით. აი დაახლოებით ეს პრობლემას რო ფიქრობდით, ეს რამდენიმე მილიარდი ჭირდება დაახლოებით, მაგრამ როგორც ვთქვით, წელს კარგი ტენდენცია, გასამაგდა ბიუჯეტი და ფიქრობთ, რომ ყოველწლიურად კიდევ უფრო გაიზრდება ეს ბიუჯეტი და როგორც ვთქვით, რაც კი ახალი დაფინანსება საკმაოდ სერიოზული პრობლემა იყო განათლების სფეროში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი დაფინანსება ქონდა თუ ევროპულ სტანდარტს ავიღებთ თლიან შიდა პროდუქტთან დღესაც საკმაოდ დაბალ დონეზე. დღესაც საკმაოდ დაბალია, როგორც ვიცით. მოდით პრინციპში რაზეც ისაუბრეთ, ეს უთანასწორობის საკითხი არა მხოლოდ კერძო სკოლებსა და საჯარო სკოლებს შორის, არამედ საჯარო სკოლებს შორისაც საკმაოდ დიდია ეს უთანასწორობის საკითხი, რომელიც შემდეგ უკვე საკუთარ ანარეგს პოვებს ხოლმე უმაღლეს განათლებაში, რომელსკენაც მინდა ახლა რომ გადავინაცვლოთ, ხომ? აი უმაღლეს განათლებაში ის პრობლემები, რომელიც იქ არსებობს, ხომ? არსებობს ხარისხის პრობლემა, მაგალითად, უმაღლეს განათლების მიღების, ასევე არსებობს მაგალითად განათლების ხელმისაწვდომობის პრობლემა, მათ შორის დაფინანსების კონტექსტში და რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ, რომ მიდის საუბარი დაფინანსების ელემენტზე. თქვენი ხედვა, რომელიც საბოლოო ჯამში ამ კონცეფციაში და სტრატეგიებში უნდა გადაიზარდოს, რას გულისხმობს ამ პრობლემების საპასუხოდ? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იგივე რაც კვლევებში და ზოგადად ფიქსირდება, ეს მეტნაკლებად ისევ საგამოცდო სისტემას უკავშირდება, რომელიც აი მარტივად რო ახსნათ, აი მაგალითად თქვენ გადაწყვეტეთ რომ გამოხდეთ პროგრამისტი. დღეს ბევრ უნივერსიტეტს აქვს არჩევანი, რომ შეიძლება მაგალითად ჩააბაროთ გეოგრაფიით და დაიწყოთ სწავლა პროგრამირებაზე უნივერსიტეტში. ანუ თქვენ თუ მათემატიკის ბაზისი არ გაქვთ, მე ეს ხდება უნივერსიტეტის პრობლემა რეალურად, რომელიც მე წლები ჭირდება უნივერსიტეტს დახარჯოს თქვენზე რესურსი, გასწავლოთ მათემატიკა. მე ფაქტიურად შეიძლება აცდენილი იყოთ იგივე თქვენ თანაკურსელებს, ხო, რომელიც შეიძლება კომაროვის ან თქვათ იგივე კერძოს ან ნებისმიერი კარგად მომზადებული ბავშვი იყოს სტუდენტი იგივე მათემატიკის კუთხით, ხო, რომელიც ჯერ ერთი არათანაბარ ვითარებაში გაგდებთ უნივერსიტეტისთვისაც ეს პრობლემური ხდება, იმიტომ რომ
შეუძლებელია პირდაპირ თქვა, ხო, ტექნიკური მიმართულების, ეს ინჟინერი ნებისმიერი ესეთი მიმართულება იქნება, თქვა, კარგი მათემატიკის გარეშე, ხო, რომელიც წარმოუდგენელია ფიზიკა. თავისთავად ის რომ უნივერსიტეტში და ეს ბევრი უნივერსიტეტი ამას ახორციელებს, ძალიან კარგია, რომ იგივე მათემატიკის კუთხით ფაქტიურად რამის სასკოლო მასალიდან იწყება, გავლა იმისა, რომ მე შეძლონ იმ ელემენტარული იმერების აკეთება. თუმცა ეს მაინც ისევ იმასთან არის დაკავშირებული, რომ სკოლის ეტაპზე ახალგაზრდები, სკოლის მოწაფეები ვერ იღებენ არათუ უბრალოდ იმ უნარებს, რაც ცოდნისმიერი უნარები, არამედ უნარს სწორად განსაზღვრონ საკუთარი მომავალი დაგეგმონ, საკუთარი პროფესია, ხო? ისევ იმასთან არის მიბმული საბოლოო ჯამში ის პრობლემა, რასაც სისტემაც უნდა იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ ერთი რა თქმა უნდა დავეხმაროთ სკოლის ეტაპზე, რომ იგივე მე-10 კლას პერიოდში რომ მაქსიმალურად პროფესიებზე ვემუშაოთ, აუხსნათ რა შესაძლებლობებია, მაგრამ მეორე თავისთავად სისტემამაც უნდა იზრუნოს იმისთვის, ხო? აი მაგალითად ეხლა რაზეც საუბრობთ, ერთ-ერთი ვერსიად ეს არის, რომ თქვა იგივე ტექნიკური მიმართულებით ხდება თუ ორიენტაცია, რომ მაქსიმალური ყურადღება მიექცეს მათემატიკას, ამ შემთხვევაში უცხო ენას, ქართულს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ვსაუბრობთ ჰუმანიტარულ მიმართულებაზე, იგივე ქართული, უცხო ენა, ისტორია და შეიძლება ნებისმიერი საგანი, რომელსაც უნივერსიტეტმა შეიძლება დაამატოს, სავალდებულოდ ჩათვალოს, რაც ასევე ავტონომიურობას უსდის უნივერსიტეტს, ხო იგივე შეიძლება ვთქვათ სამედიცინო უნივერსიტეტმა გადაწყვიტოს, რომ დამატებით ფიზიკა არის აუცილებელი, რომელსაც ჩვენ უზრუნველყოთ. ანუ რაც კიდე კარგი ეფექტია, რომელიც უნივერსიტეტს უსდის ავტონომიას. მაგრამ ერთი ჩვენ თუ არ გავაცნობიერეთ, ხო აი მაგალითად სიტყვას რომ ავიღოთ, რომ რაც კიდე სურვილი გქონდეს, მაგალითად გავხდეთ პროგრამისტი. ხო, ანუ ბოლო კლასებში თუ მათემატიკასთან ნაკლები ისა გვაქვს შედეგები, მაგრამ მოვახერხეთ ამის ჩაბარება. მერე პრობლემები გვაქვს იგივე საუნივერსიტეტო დონეზე, ფაქტიურად და იქ გვიწევს თავიდან და ხშირ შემთხვევაში როგორც უყურებთ, თითქმის შეუძლებელია საუნივერსიტეტო დონეზე არა მარტო სკოლის მათემატიკის დაძლევა რეალურად, არამედ იმ პროგრამის გაგრძელებაც, რომელიც უნივერსიტეტში უნდა ისწავლებოდეს, ხო? ეს ეხება ბევრ ტექნიკურ მიმართულებასაც, ხო, რომ აი მაგალითად დღეს ხშირად რო საუბრობთ, ეს პროგრამის ბრალიცაა, ანუ ბევრი რაღაც მიზეზის გამო. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რაც საუბრობთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რომ იგივე ტექნიკური მიმართულება ბევრ პროფესიაში ყავს რაღაც დიპლომიანი ხალხი, მაგრამ რეალურად ვერ ვიღებთ, როდესაც კადრები გჭირდება კვალიფიცირებული, აქ მეორე დეფიციტია, რაც ალოგიკურია. ყველა მიზეზი ამაზე არ გადის, მაგრამ რაღაცა მიზეზი ამაზეც გადის, ხო, რომ იგივე ტექნიკურ მიმართულებაში უზარმაზარი დეფიციტი გვაქვს დღეს, ხო, კადრების, ხო? ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ მოდი რაც შეიძლება ადრეული ასაკიდან აუხსნათ, სწორი ორიენტაცია გააკეთოს, მშობელი იქნება, ბავშვი იქნება, სკოლა იქნება, რომ თქვათ იგივე ტექნიკურ მიმართულებაზე მეტი ყურადღება ჭირდება, თქვათ თავისთავად მათემატიკური ეს რომელიც არა მარტო მათემატიკა თვითმიზანი, არამედ ის უნარებია, რომელიც ეხმარება თავისთავად შემდგომ ტექნიკურ საგნებში, თქვათ სიტყვა ისეთი უნარების ჩამოყალიბებას, რომელიც გაცილებით უმარტივებს იგივე სწავლის პროცესს. აი ბატონო მიხეილ, აი ანტიინტელექტუალიზმი უმაღლესი განათლების სივრცეში როგორ უნდა დაიზროს? ანუ ისი თქვა მინდა, რომ როგორი სტუდენტი გვჭირდება, აი განსაკუთრებით ქვეყანა, რომელიც არის აი განვითარებისაზე. სტუდენტი, რომელსაც ექნება რაღაცა მენტალური ხელსაწყოები, ინტელექტუალური ხელსაწყოები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მართოს სახელმწიფო, რაღაცა მორალური წარმოდგენები, რაღაცა ერუდიცია, საზოგადოების, პოლიტიკის, ინდივიდის შესახებ, თუ მხოლოდ ისეთ სტუდენტი რომლის ცოდნაც მოერგება მხოლოდ თქვა ბაზრის გარკვეულ სეგმენტს. რომ რაღაცა ისე სტუდენტი, რომელსაც არ აქვს ინტელექტუალური და კრიტიკული თქვა უნარები, მაგრამ სხვა უნარები, რომელიც უფრო კერძო ინტერესებს უფრო გამოადგება, ვიდრე საზოგადო ინტერესებს. როგორი არის ქართული ბალანსი აუცილებელია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მარტო უმაღლეს დონეზე არ იწყება, სკოლაც უნდა იყოს თავისთავად. და სკოლამდელ ასაკშიც მეტნაკლებად რაღაც საფუძვლების ჩაკრა უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ პირველ რიგში გარდა იმ პროფესიისა, რომელიც შენ გაგაჩნია და უნდა იყოს წარმატებული, უნდა გქონდეს პროფესია, თუმცა ეს მიღწევა, იმიტომ რომ იმდენ ბევრი დეფიციტი გვაქვს დღეს ქვეყანაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს, რომ ის იყოს საზოგადოების ესე ვთქვათ, აქტიური ჩართული მონაწილე, ხო? კონდეს სახელმწიფო იდეებს კნიდეს, კონდეს აბსოლუტურად სახელმწიფოებრივი ხედვა, ვთქვათ, ამაში ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტებია, იგივე ჩვენი ისტორიის ცოდნა, ჩვენი კულტურის ცოდნა, იმიტომ რომ გარდა ვთქვათ, თავისთავად მომავალზე ორიენტირებული ახალგაზრდა თაობა, რომელიც ინოვაციებში, ტექნოლოგიებში იქნება ჩართული, ასევე მნიშვნელოვანი იმ კომპონენტების ცოდნა, რომელიც არის ჩვენი ისტორიული წარსული, ჩვენი ძალიან ძვირფასი მემკვიდრეობა, იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა მაგალითად იგივე დღეს რაც იგივე პრობლემები უდგას, რომელიც თუნდაც წინ წავიდა განათლების კუთხით. ინოვაციები ძალიან მდიდარი ქვეყანა. დღეს ბევრი ისეთი პრობლემა უდგას, რომელიც უკან აბრუნებს, მაგალითად, რომ
თქვათ იგივე რაღაც შენს ესე ვთქვათ კულტურულ მემკვიდრეობას და იდენტობას კარგავ, შენს ეროვნულ ესე რომ ვთქვათ სხვადასხვა ფაქტორებთან მიმართებაში ფაქტიურად არანაირი კავშირი არ არსებობს და ბევრი ქვეყანა, მაგალითად წარმატებული ქვეყანა დღეს ზრუნავს იმაზე, რომ აქვს მაღალი დონის განათლება, მაღალი დონის მიღწევები, მაგრამ იმ კულტურული ფასეულობები, რომელიც უნდა გააჩნდეს და მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი ხედვები და ასე შემდეგ, არის იმასთან მოწყობილი. ამიტომ რომ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ეს უნდა იყოს ბალანსში ერთგვარად, არა ვთქვით როგორც უმაღლესის დონეზე, არამედ თვით სკოლის დონეზეც და ვფიქრობ ალბათ სკოლამდელ ასაკში. ამ კუთხით უმაღლესი განათლების ასე ვთქვათ ტრაგიზმი თქვენ ახსენეთ კიდევაც საუბრის დასაწყისში, როცა მოიშალა ეს სამეცნიერო კორპუსი, ხო, ცოდნის კორპუსი, ხო? ამაში რა შეიძლება ვიგულისხმოთ? ამაში შეიძლება ვიგულისხმოთ კვლევები, ამაში თეორიული მუშაობა, ამაში შეიძლება ვიგულისხმოთ ბიბლიოთეკები. აი ხა მაგალითად უმაღლესი განათლების სისტემაში მე ხარისხის ზრდა წარმომიდგენია შემდეგნაირად, როდესაც სახელმწიფო უნივერსიტეტი და კერძო უნივერსიტეტი არის ერთმანეთთან კონკურენციაში. იმიტომ რომ თუ მაგალითად სახელმწიფო უნივერსიტეტმა არ გაზარდა ასე ვთქვათ კვლევების ხარჯზე, ცოდნის ხარჯზე, ბიბლიოთეკების ხარჯზე, ასე ვთქვათ განათლების მიღების ხარისხი, იგივე ხარისხის ონაც დღეს მაგალითად რა ხარისხის ონაც არის ჩემი დაკვირვებით სახელმწიფო უნივერსიტეტში, იგივე ლექტორებით, იგივე პროფესორით კერძო უნივერსიტეტი უფრო ძვირად ყიდის, ხო? ამიტომ თუ ამან არ გაზარდა ხარისხი, ის ალბათ мотиваცია არ აქვს მეორე მხარეს რომ ხარისხი გაიზარდოს. ამიტომ მათ შორის კონკურენცია ქმნის ხარისხს. კი ბატონო, მაგრამ ეხლა რასაც ვხედავ მაგალითად, ხო, არც ერთ სახელმწიფო უნივერსიტეტში მაგალითად არ არსებობს საშუალო, ასე ვთქვათ, საშუალო ევროპული ან საშუალო ამერიკული დონის ბიბლიოთეკაც კი. აი მაგალითად არ არსებობს დაფინანსება კვლევების მიმართულებით. ერთი რომ თქვა თქვენ ასაც ბრძანებდით რომ ეს პოლიტიკური ჩარევებით მოიშალა გარკვეულ პერიოდში, განვითარების გარკვეულ პერიოდში, მაგრამ მე პირადად ამ პროცესს ასევე დავაბრალებდი იმას, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტების განვითარების ლოგიკა მთლიანად გადავიდა საბაზრო ლოგიკაზე. და არსებულ ბაზას არ ჭირდებოდა გარკვეულად თუნდაც ის პროფესია არამატერიალური სიკეთის შემქმნელი პროფესიები, რომელიც შეიძლება არ მატერიალიზდება გარკვეულად ეკონომიკურ ბენეფიტებში, მაგრამ ის ცოდნა გარდაქმნის საზოგადოებასაც და გარდაქმნის ეკონომიკასაც, ხო? ამ მიმართულებით აი რას ფიქრობთ მაგალითად თუნდაც შეიძლება შეიქმნას სახელმწიფო დაფინანსებით ერთი ძალიან დიდი საბიბლიოთეკო ინფრასტრუქტურა, რომელიც მოხმარდება ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტს. იმიტომ თუ ამ კუთხით რადიკალური ჩარევა არ მოხდა, კერძო უნივერსიტეტებს, სახელმწიფო უნივერსიტეტს არ აქვს ის თანხები, დამოუკიდებლად მოაგვაროთ ეს პრობლემა. ძალიან კარგი კითხვა, ნამდვილად თან აქტუალური. ვითარება ტრაგიკულია ამ მიმართულებით. ერთი აბსოლუტურად გეთანხმებით და პირველ დღიდან რაც დავიწყეთ ზრუნვა, ეს არის შეგვექმნა ერთიანი ქართული, ესე ვთქვათ, ეროვნული ციფრული ბიბლიოთეკა. რომელიც ფაქტიურად გაშვებულია, ეხა აქ ასობით ლიტერატურა ქართულ ენაზე ატვირთულია და ეხა ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად აქტიურად მუშაობთ, რომ რაც შეიძლება გავამდიდროთ ეს, თორემ და რასთავარი უფასოა ეს ყველაფერი, ხელმისაწვდომია ნებისმიერი ამ ადამიანისთვის და მე მგონი რეგისტრაციაც არ ჭირდება ისეთი, რომ წიგნებს გაეცნო. LG არის ესეთი ისა, ესეთ მისამართზე, რომელიც ასობით ეს არის ფაქტიურად გვინდა შევქნათ ერთიანი, როგორც თქვენ ახსენეთ, ხელმისაწვდომი ბიბლიოთეკა და ამაში არ არის მარტო საუნივერსიტეტო ნაწილზე ლაპარაკი, აქ არის საბავშვო ლიტერატურაც, სახელმძღვანელოები და როგორც ვთქვით, აქ უკვე ასობით წიგნი ატვირთული, იგივე საქართველოს ისტორიის შესახებ ძალიან ბევრი კვლევებია, იგივე მასში აწოლი, იგივე ქართველი ავტორების მიერ, რომ შეგვექმნა ქართულ ენაზე კონტენტი, რომელიც იქნებოდა თავისთავად ხელმისაწვდომი და არა მარტო დედაქალაქში, იმიტომ რომ ვიცით რომ როგორც დედაქალაქში ეს ლიტერატურა ზოგი ძალიან ის არის თქვა რესურს მოითხოვს, მით უმეტეს რეგიონებში ესეთ ბევრი ცენტრის გახსნათ, ბევრი იმას, თუმცა ეგეც ნიშნავს რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ პავლოვით ამისა, რომ ჩვეულებრივ თქვა ესე ვთქვათ ორიგინალური ლიტერატურას თავისთავად მივაწოდოთ. მაგრამ ხელმისაწვდომობა სწრაფად რო გაგვეზარდა, დავიწყეთ ეს პროექტი, რომელიც ეს უკვე ხელმისაწვდომია და როგორც გონია რომ რამდენიმე წელიწადში მაქსიმალურად შევუწყოთ, რომ რაც შეიძლება მეტი ციფრული ბიბლიოთეკა იყოს, რომელიც ერთი საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ ბიბლიოთეკა. მეორე კომპონენტი ეს არის, როდესაც კვლევებს ახსენებთ, საერთაშორისო კვლევის ბაზებთან წვდომა. ამის გარეშე არანაირი კვლევა, მით უმეტეს საერთაშორისო პრაქტიკის გაცნობა ფიზიკურად არ არსებობს. ხო, ანუ შენ თუ არა გაქვს ამასთან წვდომა, რაც გინდა მონდომებული იყო, ინტერესი გქონდეს, ინტერნეტში ეცნობოდეს სხვადასხვა სტატიებს, ეს სხვა დონის წვდომაა, ხო, ისეთ სამეცნიერო ლიტერატურა, რომელიც ესე პირდაპირ ინტერნეტში, რომ ვთქვათ, Google-ის საშუალებით ძებნით ხელმიუწვდომელი. ეხლა რაც გადავდგით და აი რამდენიმე კვირაში ფაქტიურად ხელმისაწვდომს გავხდით ყველა უნივერსიტეტისთვის. ყველაზე დიდი ბაზები სამეცნიეროც არსებობს, სახელმწიფომ უზრუნველყოფ ფაქტიურად ვასრულებთ ეხლა ამ პროცედურებს, რომ ყველა უნივერსიტეტს, კერძოა, სახელმწიფოა,
კვლევარია, ნებისმიერი ინსტიტუციაა, რომ უფასოდ მივაწოდოთ. იმიტომ რომ ეს არის მილიონობით ღირს ესეთი კონტენტი, რომელიც უნივერსიტეტებისთვის, თუნდაც მცირე უნივერსიტეტს ეს წარმოუდგენელი ფუფუნება იყოს. არ აქვს მნიშვნელობა უნივერსიტეტში 6 მკვლევარია, 16 მკვლევარი, უნდა გქონდეს წვდება აუცილებლად ამისთვის, ხო? ამიტომ ჩვენ რაც გადავდგით აი ამ იმაში, თვეების განმავლობაში აქტიურად ვიმუშავეთ, რომ ეს კი არ ყოფილიყო, თქვა, ფუფუნების საგანი და თქვა ესე როგორც თქვით, გამორჩეულების ხვედრი, არამედ ყველა ნებისმიერი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი და უფასო რაც თავარი. ამიტომ ერთი კონტენტი, რაც თქვით, ეს არის ციფრული ბიბლიოთეკა, რისკენაც დავიწყეთ განვითარება და არსებობს ეს საიტი და ყოველდღე მდიდრდება. მეორე, ეს არის როგორც თქვით, კვლევის. კიდევ ბევრი საკითხი არის, ამას ჭირდება. ეს არის კავშირების საერთაშორისო იგივე კვლევით ორგანიზაციებთან და უნივერსიტეტებთან. აი, იგივე რასაც ახლა ვდგავთ, მაგალითად მეცნიერებით. წელსგვანს ევროაქსესი არის ევროკავშირის გაერთიანება სამეცნიერო ინსტიტუციების, უნივერსიტეტების, რომელიც წელს იმედი გვაქვს, აი ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, აი უზარმაზარი შრომა იხარჯება, რომ წევრები გავხდეთ ამ. ეს ფაქტიურად რას ნიშნავს, რომ ხელმისაწვდომობა გარდა ამ რესურსებზე, რაც ახლა ვახსენეთ, რაც კვლევები, რომელიც ფაქტიურად ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ეს იქნება შიდა გრანტებზე ევროკავშირის შიგნით კი არა, შიდა ევროკავშირის საუნივერსიტეტო კვლევებთან, რომელიც ნებისმიერ ქართველ კვლევარს შეიძლება რომ მონაწილეობა მიიღოს იმაში, პარტნიორი მოძებნოს იგივე ევროკავშირის ქვეყანა, ანუ ფაქტიურად ნიშნავს მეცნიერების ინტეგრაციას. თუმცა ეხლა ამას ამბობდით გამახსენა მაგალითად წინა 10 წელში, მაგალითად წინა ხელისუფლებების დროს, როდესაც ხდებოდა უმაღლესი განათლების სისტემის რეფორმა, მაშინ ეს დაფუძნებული იყო ბოლონიის პროცესი, რომელიც მსგავს ინტეგრაციას ითვალისწინებს. პრინციპში ბოლონიის პროცესი იყო მორგებული ევროკავშირის ქვეყნების იმდროინდელ ეკონომიკურ გამოწვევაზე, შრომის ბაზის უნიფიცირებაზე, ინტეგრაციაზე. მსგავსმა ბოლონიის პროცესი ძალიან კარგია. თუმცა ის მან საქართველოში გადაწყვიტა მეორადი ტიპის პრობლემები, რომელიც დაკავშირებული იყო მეტად ადმინისტრირებასთან, ტექნიკურ ინტეგრაციასთან, მსგავსმა ტიპის არის თავარი პრობლემები, რომელიც, თქვა, წინაღობები, ასე ვთქვა, რომელიც გამოც ვერ შედგა სამეცნიერო კორპუსი მაგალითად საქართველოში, ხო, ვერ შეიქმნა რეფერირებადი ჟურნალები, აქ არ არსებობენ, ასე ვთქვა, ძირითადად ჩვენი მეცნიერების, ასე ვთქვა, წარმატება დამოკიდებულია მათ პირად ინდივიდუალურ კონტაქტებზე. ანუ რამდენად საკმარისია, ისე კითხვა მიგე, რამდენად საკმარისია მსგავსი ინტეგრაციული პროცესი შინაარსის გამოსვლასთან მიმართებაში. მაგრამ თავარი რაც არის, იგივე აი რეფერირებადიც, ეხლა წელს მუშაობთ, რომ პირველი ქართული რეფერირებადი ჟურნალი გამოვიდეს სამეცნიერო ელექტრონული, რომელიც წელს ეს პროცესი ჩაეშვება, ანუ ბევრი ის კომპონენტი, რომელიც ახსენეთ, ესეთ პარალელურ რეჟიმშია, უკვე ფაქტიურად მუშაობა სრულდება. მაგრამ თქვენ სწორედ თავარი არის რა, ჩვენ ამ წლების განმავლობაში ფაქტიურად ქონდა ესე რომ ვთქვათ ამ სფეროში მეცნიერების კუთხით აბსოლუტური ბევრი წარმატებული მეცნიერი იყო, რომელიც სწორედ ახსენეთ ინდივიდუალურ დონეზე პატარა ვთქვათ კვლევით ჯგუფებთან ერთად აღწევდა ამ წარმატებებს და რამდენი წარმატებული მეცნიერი ყავს იგივე უცხოეთში, ხო? ან ქართველიც ბევრი წარმატებული ყავს ადგილზე, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად პირად იმაზე დამოკიდებული უნარებზე და არა ინსტიტუციურ სისტემაზე. აქ თავარი რაც არის ეს ინტეგრაციის პროცესები, როგორც ვთქვით, ხელმისაწვდომობა, იგივე დაფინანსება, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება, რომელიც ამ მეცნიერების კუთხით განხორციელდება და ის პლატფორმა, რომელიც ვთქვით, რომ მარტში უნდა შევქმნათ, რომელიც იქნება ერთ-ერთი ესე ვთქვათ ხაზი, რომელმაც გრძელვადიან პერიოდში უნდა გვაჩვენოს, იმიტომ რომ დღეს როგორც ვთქვით, ამის პოტენციალი გვაქვს, ბევრი იგივე ახალგაზრდა, ბევრი წარმატებული მეცნიერი, ბევრ სფეროში ბევრი ესეთი კარგი მაგალითი გვაქვს. ეხლა მთავარია ჩამოვყარდეთ სწორ პლატფორმაზე, იმ მოდელზე, ეს იქნება უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობა და იგივე ჩვენს გარე სამეცნიერო წრეებთან. საერთაშორისო იგივე მეგობრები, ჩვენი ბევრი პარტნიორი, დონორები, საერთაშორისო უნივერსიტეტები, რომელიც ძალიან ბევრი ყავს, რომელიც ამათი დახმა. ანუ რაღაც საერთო პლატფორმა შევქმნათ თანამშრომლობის, რომელიც სწორედ უზრუნველყოფს, რომ როგორც თქვით, რომ დავიწყოთ ამ მიმართულებით. არა მარტო ადგილობრივი დონისთვის, რომ რაღაცა კვლევისთვის ტარდებოდეს, არამედ ისეთ გლობალურ თემებში ჩართვა, რომელიც საქართველოს ყოველთვის ბევრ ესეთ თემებში. იყო პერიოდი, რომელიც იგივე ასტროფიზიკაში, ან ნებისმიერ ესეთ მიმართებაში, ხო, იყვნენ ჩვენი მეცნიერები, რომელიც არა მარტო სოფლიო დონეზე რაღაც გარკვეულ სიტყვას ამბობ. ამიტომ გასაგებია, რთულია ეს გზა, ბევრი რაღაცა ნულიდან გასაკეთებელია, მაგრამ ამის პოტენციალი გვაქვს. იგივე რო ხედავთ, იგივე ახალგაზრდა მეცნიერებს. მაგრამ რას თავარია შევქმნათ ის პლატფორმა და დავიწყოთ სულა. იმიტომ რომ ეხა
გარდა იმისა, როგორც თქვით, რომ უნდა ვიკამათოთ, შევთანხმდეთ, მაგრამ რაც თავარია, ხო, უნდა გადავდგათ რაღაცა ნაბიჯები, ხო, რაღაცა. რომ ამ კამათში, ამდენ იმაში, ხო, ფაქტიურად მივიღეთ, რომ წლები გავიდა, ხო, აწლეულები გავიდა, ესე ჯობია თუ ისე ჯობია რა. აი, რა თქმა უნდა, შეცდომის უფლება არ გვაქვს, მაგრამ რაც თავარია, გავაანალიზოთ, მაგრამ გავაკეთოთ რაღაცა რა. ჩვენი ერთადერთი მიზანიც კიდე ეგ არის, რომ კი, რა თქმა უნდა ვიბჟელოთ, უნდა რაღაც ამას ვიკამათოთ, მაგრამ რაღაც ეტაპზე უნდა დავიწყოთ რაღაც გაკეთება რა. ძალიან გვიანი, ეხაც გვიანია და ყოველი ესეთ დანაკარგი წელი, როგორც ვთქვით, მე ამის ანაზღაურება ჩდება, შეიძლება თითოეული წელი 3-4 წელი, ხო? შეიძლება მეტი კიდევ ვინმე რომ დაითვალოს რა. ამიტომ ვამბობთ, რომ როგორც ეს მეცნიერების კუთხით იქნება, იგივე უმაღლესების კუთხით, რომ ევროპულ იგივე სივრცეში ინტეგრაციის საკმაოდ რთული გზა იქნება. იგივე ხარისხის კუთხით რომ ვამბობთ, ქართული უნივერსიტეტების ინტეგრაცია, მათი სტანდარტების ბოლონი ერთი ნაწილი იყო, მაგრამ მეორე ეს არის იგივე ევროკავშირის ენქა, თქვათ, ხარისხის ასოციაცია, მისი სტანდარტები, რომელიც დასანერგი აქვს, ხო ეს გზა გასავლელი გვაქვს, ხო, რომელიც თავისთავად კიდე ერთი საფეხური იქნება ქართულ უმაღლესებში, როგორც ხარისხის დის, ისევე ჩვენი სტუდენტების დიპლომების აღიარების, ეს არის მეტი უცხოელი სტუდენტის მოზიდვა საქართველოში, ქართული ხარისხის გაზრდა განათლების უმაღლესებში, მეტი უცხოელის, როგორც თქვით, დაინტერესება და ასევე ქართული სტუდენტების აღიარება იგივე ევროპულ სივრცეებში, მაგრამ როგორც თქვით, ძალიან ბევრი სამუშაო. მართლა ცოტა დრო არის და არ გვინდა რომ თქვა თავისთავად ისეთი აჩქარებული ნაბიჯი გადავდგათ, რომ დაგვაზარალოს, მაგრამ არც ისე არ გვინდა გავაკეთოთ, რომ ისევ კამათში და იმაში გავატაროთ კიდე რამდენიმე წელიწადი და მე კიდევ აღიაროთ ის, რომ რაღაც. ამიტომ ჩვენი ხედვა არის, რომ მსჯელობით, კარგად გააზრებით, მაგრამ რაც თავარია, დავიწყოთ ნაბიჯების რომ ეს შედეგები, რომელიც ვართ, იგივე მეცნიერების, იგივე სკოლის კუთხით, ხო ნახავთ, რომ პილოტირება აგერ გაზაფხულზე 50 სკოლა იქნება, ხო? ზაფხულის დასაწყისისთვის, ხო ამ 50 სკოლაში უნდა დავინახოთ, რომ რაღაცა დაწყებით კლასებში შეიცვალა, ხო? ანუ ეს ის სწორი მოდელი. ამიტომ ვამბობთ, რომ კი, რაღაცა ბევრით რომ დაუთმოთ, აუცილებლად ვიმსჯელოთ, მაგრამ მეორე არის, რომ მართლა ცოტა დრო გვაქვს იმისთვის, რომ უნდა რაღაცა ნაბიჯები გადავდგათ, რომ რეალურად შედეგები დავინახოთ. ბატონ მიხეილ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან. საკითხი ნამდვილად ძალიან აქტუალურია და ძალიან საინტერესოა და მეც ვიტოვებ, რომ ჩვენ ცალკეული კომპონენტების განხილვის შესაძლებლობაც გვექნება, იმიტომ რომ მეტიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტერესიც არის, რომ განათლების შესახებ უფრო მეტი ცოდნა მიაწოდოს საზოგადოებას, გაგება მიაწოდოს იმისა, თუ რა კეთდება და საზოგადოების ჩართულობა ამ ფორმით უზრუნველყოს ამ პროცესში, აი ამ კონცეფციის დამუშავებაში მათ შორის, იმიტომ რომ კონცეფციის დამუშავების დროს ბევრი რამ შეიძლება გადაიხედოს, რაც ახლა არის ნათქვამი, ხომ ასეა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ჩვენს ეთერში, ახლა ჩვენს გადაცემაში ახლა კვირის ფრაზის დროა. აი აქ მოდიან და ბატონ მიხეილ როდის შემოდიხარ საქართველოში? ამაზე პასუხი არის ძალიან მარტივი. რა თქმა უნდა ჩვენ ჩავდივართ საქართველოში. მაგრამ მე მინდა კითხოთ თქვენ. აი ახლა სიტუაცია მომზადებული ხო არა დღეს რომ წავიდეთ ყველა ერთად. დღეს არ არის სიტუაცია მზად, მაგრამ თუ დღეს სიტუაცია არ არის მზად, უახლოეს კვირეებში და თვეებში ჩვენ უნდა მოვამზადოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება აქედან უყურო შენი ქვეყნის განადგურებას. ფრაზა, რომელიც ამ კვირას შევარჩიეთ, ეკუთვნოდა ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილის, დღეს არ არის სიტუაცია მზად რომ ჩავიდეს საქართველოში. ამ ფრაზის მიუხედავად ყოფილი პრეზიდენტი ხშირად აპელირებს ხოლმე იმაზე, რომ ის აპირებს ახლა ჩამოვიდეს, ის ახლა აი ჩამოვა აი ამ პერიოდში იქნება საქართველოში ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას გულისხმობს მისი ეს მუდმივი დანაპირები, თუმცა მუდმივი თქვათ აი ეს შეყოვნება და დაბრალება იმაზე, რომ არ არის დრო იმისთვის, რომ მოხდეს მისი თქვათ დაბრუნება ქვეყანაში. ალბათ ეს კიდევ ერთხელ რაღაც მცდელობა იმისი, რომ შექმნას განცდა, რომ ის აუცილებლად დაბრუნდება, მაგრამ ჯერ არა. მაგრამ როდის იქნება ეს არავინ არ იცის, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, თავად აცხადებს, რომ მას ყავს დიდი ბევრი მხარდამჭერები და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, ის მაინც არ თulis მომზადებულად სიტუაციას საქართველოში. რამდენად მაგალითად ბოლო არჩევნების შედეგად, ვთქვათ, მისმა პარტიამ, რომელიც თავმჯდომარის თავად ბრძანდება, გარკვეული სოლიდური მხარდაჭერა მიიღო საზოგადოებიდან, რამდენად მიგაჩნია თქვენის, რომ
ამ დაპირებების მუდმივი დაპირებების პროცესი რომელიც არ სრულდება, ხო? არ ჩამოდის, მაგრამ გვირდება რომ ჩამოვა. რამდენად გამოიწვევს საკუთარ ხარდამჭერებში იმედგაცრუებას, ხო? იმიტომ რომ მისი ხარდამჭერები გონია რომ ამ დაპირებებით ისე ცოტა რთული ის არის საპროგნოზოა ეგ ყველაფერი ამას ყველაფერს ალბათ საბოლოო ჯამში 2020 წელს გასამართი საპარლამენტო არჩევნები აჩვენებს და ის შედეგი რა შედეგსაც თქვა ის პარტია მიიღებს ამ არჩევნებზე რომელთანაც ის ასოცირდება ამას ყოფილს უნდა დაველოდო თუმცა ერთი რამ ცხადია რომ ეს არის მაგალითად მე მაინც მეჩვენება რომ მას შეეძლო საკმაოდ დიდი მუხტის გამოწვევა საკუთარი ჩამოსვლით თუმცა იმ პასუხისგებლობისაგან გაქცევა, რომელი პასუხისგებლობაც დგას მასთან მიმართებაში ამ ქვეყანაში, სავარაუდოდ მას აიძულებს, რომ ეს საკითხი მუდმივად ესე დაკიდოს ხოლმე ჰაერში, ანუ არსებობდეს ამ საკითხის, თქვათ, გააქტიურება მუდმივად, თუმცა საბოლოო ჯამში ის არ აღსრულდეს არასდროს, ანუ ეს სულ იყოს ესეთი დილემა, ჩასვლა, ჩამოსვლის და სულ მსჯელობდნენ საზოგადოებაში, რომ ჩამოვა, არ ჩამოვა, საიდან ჩამოვა, რა საიდან შემოვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ის ახერხებს დღესაც ეს ერთი რამ არ უნდა დაუკარგოთ არავითარ შემთხვევაში რომ ის ახერხებს დღესაც იყოს ახალი ამბების საფუძველი მუდმივად, ხო? ამითი ჩვენ გადაცემა უნდა დავასრულოთ. ბოლოში მსურს ერთი ასეთი ინფორმაცია მოგაწოდოთ ჩვენ კოლეგას თანამშრომელს მარიამ ჭელიძეს, ესაჭიროება ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება. მას აქვს საკმაოდ მძიმე დაავადება და ესაჭიროება გადაუდებელი ოპერაცია საზღვარგარეთ. სურველებს შეგიძლიათ აი ამ ანგარიშზე და ასევე ჩვენს Facebook-ის გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ეს ინფორმაცია იმისთვის რომ თქვათ ვინც ვერ მოახერხებს ახლა აი ამ მოკლე ხანში თქვათ ამ ანგარიშის დამახსოვრებას იმისთვის რომ თქვათ დაეხმაროთ მარიამს და დავეხმაროთ მას რომ გადაერჩინოს სიცოცხლე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენ გემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათზე თავისუფალ ხედვაში.